Olivier, enfin. Oui, je fais une petite introduction et avant de commencer. მოგესალმებით მეგობრებო კიდევ ერთხელ. ამჯერად ჩვენ მოწვეული ყავს ჩვენი კოლეგა საფრანგეთიდან ანაიტ დასო ტერმესროპიანი. ქალბატონი ანაიტ დასო არის ფსიქოანალიტიკური ასოციაცია ესპასანალიტიკის ფსიქოანალიტიკოსი და წევრი და გარდა პირადი პრაქტიკისა ის სამთვრაგენში მუშაობს ბავშვებთან და ზრდასრულ პაციენტებთან. არაერთ ინსტიტუციაში მუშაობს როგორც ფსიქოანალიტიკოსი და კლინიკური ფსიქოლოგი და ანაიტ დასო არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში დამსახურებული სპეციალისტი. ასოციაცია ესპასანალიტიკის ფარგლებში ის ხელმძღვანელობს განყოფილებას მედიცინისა და ფსიქოანალიზის მიმართულებით და ამჟამად ის აქტიურად არის ჩართული სომხეთში ომით დაზარალებული ადამიანების ფსიქიკური სერვისების განვითარების საქმეში. მოგეხსენებათ, რომ ანაიტი საკუთარი ცხოვრების დიდი ნაწილი აქვს გატარებული საფრანგეთში და ნაწილი ბავშვობა სომხეთში. ის არის იქიდან წარმოშობით და შესაბამისად მისთვის ძალიან ნაცნობია ეს გეოპოლიტიკური თუ სხვა ასპექტები, სომხური თუ ქართული რეალობა. კიდევ ერთხელ ვუხდი მას მადლობას და გადავცემ სიტყვას. Anaït, je vais un peu résumer aussi votre travail en Arménie et à Paris, en France. J'ai oublié d'annoncer le titre, mais tout le monde connaît. C'était Oui, oui, j'ai vu que tu un... as mis sur Facebook. Oui. D'adresse sobre tramvis რეალურობაზე და tramvაზე და სხეულზე. Est-ce que tu veux qu'on attende un peu? Nous, on peut commencer, on peut commencer. D'accord. Écoute, là, j'ai vraiment commencé directement sans trop m'attarder sur ce que c'est que le traumatisme. J'ai juste rappelé quelques éléments de base parce que je pense que vous avez dû beaucoup travailler dessus. Ouais. მე რადგან მე მას უთხარი ანაიც რომ ჩვენ ვიმუშავეთ ბევრი ტრამვის საკითხზე, მან თქვა რომ მე უბრალოდ დეფინიციას გავაკეთებ ტრამვის ძალიან მოკლედ, რადგანაც ვიცი რომ თქვენ ტრამვის საკითხზე იმუშავეთ. Et donc là, aujourd'hui, je vais quand même rappeler quelques principes de base sur le traumatisme et puis vous présenter un cas de l'hôpital militaire, en fait, où je travaille, qui peut être éclairant sur, en tout cas, c'est un des aspects, il y en a beaucoup de cas, mais on pourra discuter ensuite, évidemment. Voilà, donc je vais commencer par le bref rappel théorique. მოკლედ თეორიულ შესწავლას გავაკეთებ და იმ საბაზისო პრინციპებს, რომლებიც საბაზისო საკითხებს, რომლებიც ეხება ტრამვას და ამის შემდეგ გადავალ კლინიკური შემთხვევის წარდგენაზე, რომელიც არის სამხედრო ჰოსპიტალიდან შემთხვევა. Alors, juste avant de commencer, je vois que quand tu m'as envoyé le lien Zoom, tu as mis bonsoir Olivier. Est-ce que tu l'as quand même envoyé à Olivier ou pas? Ah, non, apparemment, je vous ai envoyé Jean-Olivier. Non. Ah oui, souvent j'envoie sur... Je vais... Peut-être faut lui envoyer sur son mail directement, je ne sais pas. Voilà. Merci de me rappeler. Pierre. Oui, je vous écoute. Nate? Oui, c'est OK? Oui. Oui, Donc, oui. je rappelle l'étymologie du mot traumatisme qui vient en fait, qui veut dire blessure et au sens propre et au sens figuré qui veut dire dommage, le titoskain qui veut dire en grec blessé, endommagé. Il vient de la racine indo-européenne ter qui veut dire usé et troué. C'est un terme qui a été utilisé en médecine et en chirurgie et qui va revêtir chez Freud une importance toute particulière. თუ დაუბრუნებთ ტრaumatismის ეტიმოლოგიას, სიტყვის ეტიმოლოგიას, ის გულისხმობს ჭრილობას,
ეს არის ინდოევროპული წარმოშობის, ინდოევროპული ენებისგან წამოსული სიტყვა, თხომა. ეს არის ჭრილობა, ეს არის ზარალი, დაზიანება ნივთის ან საგნის და ამავე დროს ის გულისხმობს გაცვეთას და გახვრეტას, მაგალითად საგნის გახვრეტას. ეს ამას ძალიან დიდ ყურადღება მიექცია ფროიდმა და ისე ქირურგიაში დამკვიდრდა თავიდან ეს ტერმინი. Alors, chez Freud, j'ai juste pris ce très court résumé chez Freud pendant la Première Guerre mondiale, en 1918-19, où il le décrit comme étant d'abord économique. Il dit qu'il s'agit de quantité d'excitation interne et d'excitation externe, et que les excitations internes sont les excitations pulsionnelles. Et ces excitations pulsionnelles, elles sont suscitées, elles sont provoquées par des excitations externes, extérieures, qui viennent désorganiser l'appareil psychique. ფროიდის ფროიდი ეყრდნობა პირველი მსოფლიო ომის გამოცდილებას და თავიდან ტრავმას განმარტავს ფსიქიკური ეკონომიის ტერმინებში, ესე იგი ფსიქოენერგიის ტერმინებში და ის ამბობს, რომ არსებობს შინაგანი აგზნება და არსებობს გარეგანი აგზნება, უпростоრად გარეგანი გამღიზიანებელი და შინაგანი აგზნება. გარეგანი და ის აქცევს ყურადღებას ტრავმის ეტიოლოგიაში, განსაკუთრებულ მნიშვნელობას აქცევს ამ შინაგანი აგზნების რაოდენობრივ ასპექტს და ამბობს, რომ გარე აგზნება იწვევს შინაგან აგზნებას. და ამ შინაგანი აგზნების წყარო არის ლტოლვა. ლტოლვითი ბუნების არის. Bon, pour une autre fois, si vous le souhaitez, j'avais fait tout un résumé de l'évolution du traumatisme chez Freud. Hein, tu me diras si vous en avez besoin une autre fois. Mais... შემდეგ სემინარზე თუ თქვენ სურვილი იქნება, მე შემიძლია რომ განვიხილოს საკითხი ფროიდთან, ფროიდის შრომებში ტრავმატიზმის ცნების განვითარების დასაწყისიდან ბოლომდე. Pour aujourd'hui, je garderai juste ces deux points importants où il commence par distinguer deux types d'angoisse, l'angoisse signale et l'angoisse traumatique, et qu'il commence à conceptualiser cela à partir de 1919 et qu'il va développer dans Inhibition, symptômes et angoisse. Donc, pour mémoire, l'angoisse signale indique que quelque chose va se passer, et donc c'est le moi qui se mobilise pour se protéger du traumatisme, alors que l'angoisse traumatique, elle est du côté de celle qui est réactivée par un certain type de traumatisme. ფროიდი განმარტავს, როცა ლაპარაკობს ტრავმაზე, შფოთვის ორ ფორმას. ერთი არის სასიგნალო შფოთვა, შფოთვა, რომელსაც მობილიზაციაში მოყავს ფსიქიკური აპარატი 1919 წელს, ნაშრომში ინიბიცია სიმპტომის შფოთვა და მეორე ფორმა შფოთვის ეს არის მატრამვირებელი შფოთვა, ან ტრავმატული შფოთვა, რომელსაც არ აქვს სასიგნალო ფუნქცია და აღმოცენდება უშუალოდ ტრავმის დროს. Donc, je vais pas développer beaucoup plus, mais juste, en fait, je vais préciser ce que c'est que cette rencontre avec le réel aussi, qu'on va retrouver chez Lacan. On y viendra. Avec le réel. Oui, le réel. Oui. On va y venir tout à l'heure. Donc, parler de ça articulé à ma clinique, à un exemple clinique. Et je cite là, on avait travaillé ensemble dans un séminaire, Arlette Costecalt, qui est psychanalyste à Espace, qu'il avait, elle, écrit, je trouve, de manière assez claire, que le traumatisme psychique, c'est toujours la rencontre avec l'inouï, l'insensé, avec l'impensable. Et le traumatisme psychique demande toujours un nécessaire travail d'élaboration afin de pouvoir penser l'impensable, de pouvoir donner sens à l'insensé. Autrement dit, et en termes analytiques, je rajouterais que le traumatisme psychique, c'est toujours la rencontre avec le réel et la nécessité d'un travail d'articulation du réel avec l'imaginaire et le symbolique. On le verra dans le cas tout à l'heure. აქ შეიძლება ვილაპარაკოთ ლაკანზეც, რომლისთვისაც ტრავმატიზმი არის რეალურის რეგისტრთან პირისპირ შეხვედრა, ესე ფრონტალური შეხვედრა რეალურთან და ქალბატონ ალერტ კოსტეკალთან, რომელიც არის ფსიქოანალიტიკოსი საფრანგეთში, ჩვენ ვიმუშავეთ ტრავმის საკითხზე და ამ სამუშაო ჯგუფში ყველანი, რა თქმა უნდა, მივედით ერთ და იგივე დასკვნამდე, რომ ტრავმა არის როდესაც ჩვენ მუშაობთ პაციენტთან, ტრავმირებულ პაციენტთან, ეს არის ცდელობა მან გადაამუშავოს წარმოუდგენელი, რაც გაუაზრებელი, გაიაზროს, წარმოიდგინოს წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ტრავმატიზმი არის რაღაც, რაც ელიდან უსწრება გააზრებას, წარმოდგენას, განცდას, განიცადოს, რისი განცდაც შეუძლებელია
თავისი ბუნებით. ეს არის ტრავმატიზმი, რაღაც გაუგონარი, რაც ადამიანის ფსიქიკურ ცხოვრებაში ხდება და რასაც ის აზრს ვერ ანიჭებს. შესაბამისად, ტრავმატულ პაციენტთან მუშაობა გულისხმობს რეალურისათვის აზრის მინიჭებას, რათა მოხდეს არტიკულირება სამი რეგისტრის, რეალურის, წარმოსახვითის და სიმბოლურის. Et donc, je vous propose cette phrase, cette citation de Lacan qu'il a écrite dans les écrits techniques en février 54 à propos du réel. Il dit, en somme, le réel, ou ce qui est perçu comme réel, le réel est en somme ce quelque chose qui résiste absolument à la symbolisation. Donc, je crois que ça, c'est important peut-être à traduire maintenant pour... აქვე წარმოგიდგენთ ლაკანის ციტატას, ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ტრავმატიზმი არის შეხვედრა რეალურთან და ლაკანი ამბობს ციტატაში, რომ რეალური, ანიც ის რაც არა რეალობა, არამედ რეალურის რეგისტრი, ან ის რაც აღქმულია როგორც რეალური, არის ის, რაც ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება სიმბოლიზაციას. Et donc, avant de parler de ce cas clinique, je rappelle, tu l'as fait tout à l'heure, hein, mais que je travaille, en fait, le cadre dans lequel je travaille, c'est un jour par semaine depuis 12 ans maintenant. J'ai dû faire plus de 5000 consultations, mais qui est en fait un cadre particulier puisque c'est l'hôpital militaire. Donc, et dans lequel il semble important, dans le travail en institution, pour moi, j'ai voulu le préciser, de faire la distinction entre... vous travaillez où C'est l'hôpital militaire, c'est Hôpital Instruction des Armées, Percy, qui est à côté de Paris, à Clamart. Oui, allez-y, je vais traduire, vous allez. დიახ, წარმოადგენთ შემთხვევას, რომელიც არის დაკავშირებული სამხედრო ჰოსპიტალში ჩემი მუშაობის გამოცდილებამ. იქ 12 წელია ვმუშაობ და სადღაც 5000-მდე შემთხვევა სთან მქონდა საქმე, ესე იგი 5000-მდე კონსულტაცია განვახორციელე სამხედრო პირებთან. Et donc, pour le travail... Alors, attendez, j'ai perdu ma page. Excusez-moi. Voilà. Donc, pour ce travail dans l'institution, notamment militaire, là, c'est en fait, pour moi, c'était important de distinguer aussi ce qu'il y ait le principe et le protocole et de voir cette question-là à proprement parler pour l'institution militaire où je travaille. Donc, les principes, en fait, ça permet d'ouvrir un espace et de l'organiser sans le déterminer, sans le prédéterminer, et qui vont permettre la rencontre avec les patients, et qui est totalement éloigné du protocole, le protocole qui fonctionne sans principe, mais qui programme ce qui doit advenir. Et donc là, c'est important de faire cette distinction dans le cadre militaire, où justement, il y a aussi cette peur d'un protocole, en fait, qui pourrait être enfermant. ძალიან მნიშვნელოვანია რომ განვასხვაოთ, როცა სამხედრო ჰოსპიტალში ან მსგავს ინსტიტუციაში მუშაობთ, განვასხვაოთ ცნებები, ისეთი ცნებები, როგორც არის პროტოკოლი და პრინციპი. იმიტომ რომ მე ვმუშაობ სამხედროებთან, გარკვეულ ვიცავრებულ პრინციპს, მაგრამ არ მივყვები ინსტიტუციულს. იმიტომ რომ, როდესაც ჩვენ მივყვებით პროტოკოლს, ჩვენ მუშაობთ პრინციპების გარეშე. უბრალოდ მივყვებით პროტოკოლისად. სამხედრო ჰოსპიტალში მუშაობისთვის მნიშვნელოვანია ეს განსხვავება პრინციპსა და პროტოკოლიზირებულ მუშაობის ფორმას შორის. Donc, je dirais qu'ici, pour préciser aussi, c'est que dans le service dans lequel je travaille dans cet hôpital, c'est le service on appelle ça MPR, c'est-à-dire médecine physique et réadaptation. Donc, ce sont des patients qui sont souvent très gravement blessés dans le corps, qui sont amputés, brûlés, paralysés, voilà, avec des très grandes blessures qui arrivent dans ce service-là, après être passés par le coma parfois, en tout cas des interventions chirurgicales où justement un bout de leur corps manque ou n'est plus fonctionnel comme avant. ამ ჰოსპიტალში განსაკუთრებით ძიმე პაციენტები მოყავთ, დაჭრილი ჯარისკაცები, რომლებსაც დაშლილად ამპუტაცია
ან გარკვეული პარალიზებით, ყომით, მძიმე ფიზიკური დაზიანებით და ყველას ეს ეჭიროება ქირურგიული ჩარევა. საქმე ეხება ან რომელიმე სხეულის ნაწილის არქონას, ან დისფუნქციას, ფუნქციონალობის მოშლას. Et donc, en institution, et notamment là, dans l'hôpital militaire, je crois que l'enjeu est vraiment important. C'est ce que je constate depuis longtemps, mais depuis que je travaille là-bas. L'enjeu est de distinguer dès le début la relation avec le psychologue, le psychanalyste, de la relation avec les médecins. Et c'est un exercice qui est assez délicat parce qu'il s'agit de les inviter à essayer, donc vraiment tenter de parler de leur histoire et non pas seulement de la mutilation de leur corps, seulement entre guillemets, parce que c'est quand même quelque chose de très grave, la mutilation du corps, et ça pour faire place au travail du subjectif, qui est absolument nécessaire pour essayer de tisser quelque chose. Et pour cela, c'est aussi extrêmement important de rappeler la règle fondamentale de la confidentialité de leurs paroles, parce qu'étant en plus un établissement militaire, ils ont peur de ce que ça pourrait avoir comme Mhm. effet sur leur grade, sur leur, Sûr. voilà, sur leur validation d'évolution, Mhm. etc. აი, ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე განასხვავო მუშაობა ფსიქოლოგისა და ფსიქოანალიტიკოსის ექიმის სამუშაოსაგან. უпростоრად ეს განსხვავება განაცდევინო შენს პაციენტს, რომელიც შეიძლება მოგმართავდეს როგორც ექიმს. რატომ? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მას ვაგრძნობინოთ, რომ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ მისი სხეულის დასახიჩრების ისტორიის მოყოლა, არამედ მისი როგორც სუბიექტის ისტორიის მოყოლა და ამ ძალიან მძიმე მოვლენის ამ ისტორიის კონტექსტში განხილვა. ამავე დროს ანუ ეს არის სამუშაო, რომელიც არ არის მხოლოდ და მხოლოდ კონცენტრირებული სხეულის დაზიანებაზე, არამედ სუბიექტური სამუშაო და სუბიექტური პროცესი და სულ უნდა შევახსენოთ ფუნდამენტური წესი კონფიდენციალობის შესახებ, იმიტომ რომ ვინაიდან სამხედრო ორგანიზაციაში და დაწესებულებაში სამხედრო პირები არიან, ყოველთვის ფიქრობენ, რომ ზედმეტი გულახდილობა შეიძლება კარიერულად წინ დავუდგეს. Donc, on rappelle ce principe de confidentialité, mais c'est aussi important de leur spécifier que tout ce qui concerne les symptômes ou les affections pour lesquelles ils sont à l'hôpital, c'est-à-dire justement ces blessures physiques, on va dire, nous le partagerons avec l'équipe médicale, avec toujours l'accord du patient, parce qu'il s'agit de ne pas oublier qu'ils sont là aussi pour être soignés pour ce corps gravement blessé, mais de distinguer l'espace psychique à préserver de quelque chose de la réalité de leur, pas le réel, mais la réalité de leur corps, qu'ils n'arrivent peut-être pas parfois à raconter aux médecins et pour lequel, là, je peux faire le lien avec l'équipe médicale. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მათ ვახსენებთ კონფიდენციალობის პრინციპს, რომ ის არ დაირღვევა, ჩვენ მათ ამავე დროს ვეუბნებით, რომ რაც შეეხება თქვენს ფიზიკურ სიმპტომებს, რისთვისაც თქვენ აქ კურნალობთ და ფიზიკურ ჩივილებს, თუ მე ამის შესახებ მეც გავიგებ, თქვენი თანხმობით ის პირობებში დავიტოვებ უფლებას, რომ ეს გაუზიარო ექიმს. მაგრამ ამავე დროს ჩვენ რა თქმა უნდა ექიმს არ უზიარებთ იმ შეგრძნებებს თუ იმ ესე იგი სხეულის ფსიქურ რეალობის შესახებ მონათხრობს, რომელიც არის ფსიქურ სხეულს ეხება, რომელიც ფსიქურ სხეულს ეხება და არა ფიზიკურს. Dans ce contexte, ça me semble important de rappeler aussi que la rencontre avec les patients hospitalisés, en tout cas dans cette institution-là, c'est pas du tout la même chose que la rencontre avec un patient qui vient nous consulter dans notre cabinet privé. Parce que ceux qui viennent dans le cabinet privé, ils ont réfléchi de manière personnelle pendant longtemps. Ils viennent parce qu'il y a une demande qui est relative à leur souffrance psychique, qui les empêche de vivre dans leur vie de manière satisfaisante, avec des répétitions, les empêche d'avancer, ou que leur vie est trop gouvernée par la souffrance, dans une répétition qui leur devient insupportable. Alors qu'à l'hôpital, notamment dans ce service, ils sont dans une situation où le corps est très gravement atteint, comme je le disais tout à l'heure, et ils viennent, mais c'est rare qu'ils demandent eux-mêmes à venir voir la psychologue qui est là, mais ils viennent parce que le médecin leur a demandé d'aller voir la psychologue, ce qui n'est pas du tout déjà le même travail au départ. რა თქმა უნდა, ამ განსხვავებები ბევრი არსებობს,
ჰოსპიტალში სამხედროებთან მუშაობასა და პაციენტებთან ზოგადად კაბინეტში, იმიტომ რომ როცა კაბინეტში მოდის პაციენტი, ეს მას აქვს გააზრებული ის ხანგრძლივი დროის განმავლობაში იტანჯებოდა მანიცის სამტანჯვის შესახებ და ის აკუიატებული განმეორებები, რაც მის ცხოვრებაში ხდება და მუდმივი ტანჯვა გარკვეული თვალსაზრისით პაციენტი მოყავს ამ ყველაფერს ანალიზე. მაშინ როდესაც აქვს საქმე გვაქვს სხეულის დაზიანებასთან, ჰოსპიტალურ რეალობასთან და იშვიათია, როცა თავად სამხედროები ითხოვენ ფსიქოლოგთან შეხვედრას, უფრო ხშირად ექიმი ურჩევთ ხოლმე მათ. Et donc souvent, ces patients, quand ils arrivent dans mon bureau, ils commencent par vouloir donner la liste des soins dont ils sont l'objet. C'est-à-dire, ils vont dire, voilà, j'ai eu telle opération, tant de fois, l'emploi du temps très médicalisé et les actes très médicalisés. Donc, c'est comme si dans ces moments-là, ou dans cette étape-là, en tout cas, ils ne sont pas du tout dans la possibilité de penser autrement leur état. Ils sont vraiment accrochés et attachés à la fonctionnalité, comme s'il était impossible de dire quelque chose de cet impensable de la perte qu'ils ont subie. ძალიან მედიკალიზირებულია თავიდან პირველი შეხვედრის დროს მათი დისკურსი და მთლიანად მოიცავს და უტრიელებს გარს ფუნქციონალურობას, მათი სხეულის ფუნქციონალურ ეფექტურობას და ასე შემდეგ. თითქოს ლაპარაკობენ ამ სამედიცინო ამბებზე, თუ როგორ არიან და ასე შემდეგ. ძალიან რთულია რომ ამ დისკურსიდან ისინი გადაიყვანოთ იმ ენაში, სადაც ისინი საკუთარ თავზე მოყვებიან და არა საკუთარ დაზიანებაზე. ვისაც შესაძლებლობა აქვს, თუ შეიძლება რომ კამერები ჩავართოთ, მარტო 3 ადამიანს გვაქვს კამერა, ესე გამზოზდასამი ადამიანი უკამეროთ არის. უფრო ის იქნება, ესე იგი. უფრო წარმომადგენლობითი ჩვენი ჟედემანდე კოლეგები მეთქე კამერა. Pardon? Allez-y. Donc, c'est important de les accueillir avec ce grand désarroi, cette impossibilité, en fait, presque à parler d'autre chose que de leurs blessures. Faire des petits temps de silence, mais qui est quelque chose de très délicat à manier, hein, parce que la question du silence, elle est toujours à manier avec une grande précaution, il me semble, mais surtout qu'elle ne se pose pas, cette question du silence, de la même manière dans une pratique libérale, comme je disais tout à l'heure, où déjà en pratique libérale, il faut être très prudent avec ça pour que ça soit un bon moment à poser avec un patient, mais dans l'institution, avec les patients traumatisés, c'est encore plus délicat à manier. Savoir laisser un petit peu de place, mais sans les laisser sans mots, justement, parce que la problématique du traumatisme est qu'ils ne trouvent pas les mots. სიჩუმის საკითხი მნიშვნელოვანია და ანალიტიკოს ნეიტრალურობის და სიჩუმის რომ უსმინოს მან, მაგრამ ამ შემთხვევაშიც სიჩუმის და მოსმენის საკითხი განსხვავებულად უნდა განვიხილოთ ჩვეულებრივად, როცა მუშაობთ პაციენტებთან კაბინეტში თუ ჰოსპიტალში ტრავმირებულ სამხედროებთან. ეს ძალიან დელიკატური საკითხია, ეს არ ნიშნავს, რომ ეს სიჩუმე ჩვენ უნდა დავარღვიოთ, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ისეთივე სიჩუმე დავუერთგულოთ, როგორც კაბინეტში თავისით მოსული პაციენტების შემთხვევაში, იმიტომ რომ ტრავმატიზმის დროს სწორედ პრობლემაში მდგომარეობს იმაში, რომ პაციენტს არ შეუძლია იპოვოს სიტყვები, რომლითაც შეიძლებოდა გადმოეცა თავისი ტრავმა. Et que ces patients dans l'institution qui sont très gravement traumatisés dans le corps, mais aussi psychiquement, évidemment, eh bien, il manque vraiment de manière très douloureuse de la possibilité d'élaborer cet impensable et les attentes de son corps. Et il est encore plus dans l'impossibilité de trouver les mots pour décrire ce qu'il ressent et encore plus compliqué de faire des liens avec son histoire personnelle. Et il y a tout un travail à mener comme ça, pas à pas, en l'aidant, en lui proposant des mots pour arriver à reconstruire quelque chose. Et je développerai un peu à propos des blessés de guerre aussi, une ou deux particularités. და ეს პაციენტები, მძიმე ტრავმირებული პაციენტების შემთხვევაში, როგორც ვთქვით ჩვენ, ძალიან რთულია გაუაზრებლის, წარმოუდგენლის გააზრება და ფსიქიკური გადამუშავება, ეს სირთულე მათთან არსებობს და ამავე დროს ლაპარაკი ტრავმაზე ეს სირთულე
რომელიც ესე იგი აა, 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 pardon. J'ai perdu le film et je vais Oui, répondre. Oh, ces patients, ils sont dans l'impossibilité de trouver les mots pour décrire ce oui, qu'ils oui, ressentent, dans l'impossible. encore მათ moins de faire შეუძლიათ des liens avec leur histoire ისინი personnelle. იმყოფებიან გარკვეულ შეუძლებობაში მოძებნონ სიტყვები, რომლითაც გადმოსცემენ ამ ტრამვას და ამიტომ ჩვენ მათ ვეხმარებით ამ სიტყვების მოძებნაში, რათა მოხდეს რეკონსტრუქცია, მეტნაკლებად რეკონსტრუქცია იმის, რაც განიცადეს და ამავე დროს ეს განცდილი რაღაცნაირად დაუკავშირონ თავის სუბიექტურ ისტორიას და ცხოვრებას. Cette difficulté à faire des liens avec son histoire personnelle, ses blessures et les événements, c'est bien la question de la déliaison psychique qui se passe aussi, hein. Donc, à propos des blessés de guerre, je voulais quand même rappeler aussi que les soldats, il y a quelque chose d'un peu particulier aussi, parce que ces soldats ou les mutilés de guerre, ça permet de montrer la complexité de la sortie de guerre pour eux, qui est à prendre en compte pour ces sujets. Mhm. C'est-à-dire que la question de la persistance en temps de paix, Mhm. les constructions idéologiques pour lesquelles ils s'étaient engagés avant de s'engager, elles se posent en fait, puisque tout d'un coup, ils sont blessés, ils peuvent plus être un guerrier et ça les conduit à interroger au détour de leur récit aussi ce qui dans leur histoire les a amenés à faire vœu d'engagement, puisque en France c'est une armée de professionnels, hein, et jusqu'à risquer leur intégrité physique et même leur vie et l'intégrité psychique. Voilà, c'est important en fait de prendre en compte ces questions-là et de commencer par ces questions-là souvent avec eux pour pouvoir ouvrir une porte vers la sphère intime. Ouais. ჯარისკაცებთან უშუალო კომპლექსური რადგან ჯარისკაცობა საფრანგეთში ნიშნავს პროფესიულ სამსახურში ყოფნას, პროფესიულ სამხედრო მოსამსახურეებს წარმოადგენენ ისინი და ძალიან რთულია რომ მათ ილაპარაკონ თავის პერსონალურ გამოცდილებაზე, ისტორიასა და ცხოვრებაზე, რადგანაც ერთ-ერთი სირთულეს მათთან მუშაობის დროს წარმოადგენს ის რომ მათ უჭირთ გამოსვლა ომიდან, მათ უჭირთ თავი დააღწიონ ომს მშვიდობიანობის პერიოდში, თქოს ისინი ფსიქიკურად ომში რჩებიან, ისინი სულ ომზე ლაპარაკობენ და ასე შემდეგ და ამავე დროს გაიაზრონ, რომ მათ აღარ შეუძლიათ იყვნენ მეომრები, ესე იგი ეწერებოდნენ როგორც აქტიური მებრძოლები. Et donc, aussi un autre point avec ces patients-là qui sont là quand ils sont très gravement blessés comme ça pour un an parfois, un petit peu plus de temps en temps, entre 6 mois et un an, on va dire. Donc, il s'agit d'être dans une prise en charge d'urgence aussi pour leur permettre d'avancer, de construire des choses. Donc, ils sont à l'hôpital entre 6 mois et 1 an. Oui, la plupart Ouais. du temps, c'est ça. Les très grands blessés, hein, ceux qui ont perdu une partie de leur corps ou ceux qui sont paralysés. Et donc, d'emblée, je commence aussi toujours par leur poser la question parce que c'est le fait qu'ils ne peuvent plus travailler, même si l'armée essaye de protège. Ça dépend dans quel temps de leur engagement ils sont, si ça fait longtemps ou moins longtemps. Et puis, il y a des dysfonctionnements où ils ne touchent plus leur salaire. Donc ça, c'est les met dans une grande gêne qui vient les empêcher de penser à autre chose, en fait. Donc moi, je pose toujours cette question, où est-ce que ça en est, les problématiques matérielles de leur salaire, de leur pension, pour qu'ils puissent les dire. Et quand il y en a, s'ils me disent oui, il y en a, parce que c'est une grande honte pour eux, un héros de guerre ne peut pas parler de ça. Mais si on ouvre, ils peuvent le dire. Et donc, je les adresse à l'assistance sociale pour que ces questions-là ne soient pas mises de côté, mais qu'elles soient traitées avec la professionnelle de l'assistance sociale. Et c'est après ça qu'on rentre dans la question de cette sortie de guerre que je vais développer. ესენი ძირითადად არიან ის ჯარისკაცები, რომლებიც ძიმედ არიან დაჭრილი 6 თვიდან 1 წლამდე, ხშირად შემთხვევაში 6 თვიდან 1 წლამდე ატარებენ ჰოსპიტალში და მე მათ თავიდანვე უსვამ ხოლმე კითხვას, რადგანაც ასე იგი დაზიანებას და ტრავმას ისინი შეუძლებელია მათთვის, რომ სამხედრო სამსახურში დარჩნენ იმ მომენტში, ყოველ შემთხვევაში ეს აისახება მათ ფინანსებზე, მათ ოჯახზე, აისახება მათ შემოსავალზე და სხვადასხვა საკითხზე, მატერიალურ საკითხებზე და მე ყოველთვის ვეკითხები
იქამდე ვიდრე დავიწყებ მათთან მუშაობას, თუ როგორ არის ეს მათ შემთხვევაში მოგვარებული და რამდენად სერიოზული პრობლემები შექმნა ამ მიმართულებით ტრავმა. და თუ ისინი მათ სხვენიათ ამაზე ლაპარაკი და ამბობენ, რომ ომში დაჭრილები და ჯარისკაცე ამაზე არ ლაპარაკობს, მაშინ მე სოციალურ მუშაკს ვთხოვ, რომ გარკვეული თვალსაზრისით გამოკითხოს ისინი ამასთან დაკავშირებით და ამის შემდეგ ვიწყებთ მუშაობას მათი ომიდან გამოყვანის ფსიქიკურად, ფსიქიკური გაგრძელების. Donc, la plupart du temps, ces soldats que je rencontre, en fait, comme je disais tout à l'heure, ils sont d'une armée professionnelle et l'importance de leurs blessures les oblige en fait à arrêter d'être militaires, hein, en tout cas d'être opérationnels, comme on dit. Donc, la plupart du temps, cette sortie de guerre, en fait, pour eux, parce qu'ils ne peuvent plus y retourner avec une jambe en moins ou un bras en moins, donc cette sortie de guerre, elle est synonyme de deuil pour eux. Mais c'est le deuil d'un idéal qui se déconstruit petit à petit, et c'est aussi le deuil de leur intégrité physique. Et cette situation, ça les oblige par la voie très brutale, hein, à penser leur nouvelle présence, que ce soit dans leur famille, le couple et la société. Et pour certains, je peux constater que le deuil de l'idéal pour lequel ils s'étaient engagés est plus complexe que celui de leur intégrité physique, c'est-à-dire d'avoir perdu un morceau de leur corps. Dans les premiers temps, ils peuvent dire ben, c'est peut-être moins grave que cet idéal pour lequel ils s'étaient engagés et auquel ils ne peuvent plus participer. Et donc, j'en parlerai juste après dans ce cas clinique. როცა ისინი აღარ არიან ოპერაციონალურები, ასე ვთქვათ, ფუნქციონალურები ომისთვის გამოსადეგნი ფრონტისთვის, ისინი ძალიან ხშირად ომიდან გამოსვლას, ომიდან წამოსვლას იძულებით და უკან დაბრუნების შეუძლებლობას პასუხობენ მძიმე გლოვით. და ის, რასაც ისინი გლოვობენ, არის ორი რამ, ერთი ეს არის იდეალი, საკუთარ იდეალს გლოვობენ, რომლის გამოც ანგაჟირდნენ სამხედრო სამსახურში, რომლის სახელითაც იბრძოდნენ, რომლის სახელითაც მათ შეეძლოთ, ესე იგი, ეს მძიმე შრომა გაეწიათ და ეს იდეალი ტრავმის შემდეგ განიცდის დეკონსტრუქციას, როცა მათ არ შეუძლიათ დაბრუნება. და მეორე, რასაც გლოვობენ, ეს არის საკუთარი სხეულის მთლიანობა და ინტეგრალობა, რომელიც დაკარგეს და რაც რა თქმა უნდა შეეხო მათ ოჯახს, მათ სოციალურ ცხოვრებას და ასე შემდეგ. და მაგრამ ჩემი პრაქტიკიდან შემიძლია ვთქვა, რომ უფრო მძიმე ვიდრე სხეულის ინტეგრალობის დაკარგვა, უფრო მძიმე გლოვა არის იდეალის და იდეალების დაკარგვა, რომ მათ აღარ შეუძლიათ ემსახურონ იდეალს. Donc pour ce cas clinique, c'était un jeune homme que j'ai rencontré au tout début de mon travail dans cet hôpital militaire, où on m'avait demandé de recevoir ce jeune soldat qui était déjà hospitalisé depuis près d'1 an, et il est venu très en colère, très agressif. Il est arrivé au premier rendez-vous avec cette colère et cette agressivité en me disant « Je ne sais pas pourquoi je vous vois, ma tête, moi, elle va très bien, mais il me manque un bout de mon corps et je ne vois pas à quoi ça sert de vous voir. Et en plus, je n'aime pas parler. » Et donc, il ajoute « Moi, c'est un truc simple, je veux qu'il reconnaisse mon handicap, qu'il paye, le reste, je m'en fous, vous n'avez qu'à regarder mon dossier médical. » და ეს შემთხვევა, რომელზეც მოგყვებით, ეხება ახალგაზრდა კაცს, სულ ახალდაწყებული მქონდა ამ ჰოსპიტალში მუშაობა, როცა ის მივიღე. ის მოვიდა 1 წელი, უკვე მე როცა მას შევხვდი 1 წელი ის უკვე სამხედრო ჰოსპიტალში კურნალობდა, მოვიდა ძალიან გაბრაზებული, ძალიან აგრესიული, თქვა რომ მე არ ვიცი თუ რატომ მოვედით თქვენთან, ან რა უნდა ვქნა აქ, თავში ყველანაირი აზრები არეული მაქვს, ის ვიცი რომ სხეულის რაღაც ნაწილი მაკლია და მინდა რომ აღიარონ და შეცნობილი იქნას სახელმწიფოს მიერ ჩემი შეშმო, ასე იგი პირის სტატუსი მომცენ და გადამიხადონ ამისთვის და ერთადერთი რა თქმა უნდა გააკეთოთ ეს არის რომ თვალი გადაკრათ ჩემს დოსიეს და ეს ადმინისტრაციული ნაწილი მომიგვაროთ. Donc son problème était qu'il avait été amputé d'une jambe, mais à sa demande à lui, parce qu'il avait eu une blessure initiale au pied pour laquelle il avait été opéré déjà une dizaine de fois, mais c'est comme c'était, il y avait une mine qui a explosé et son pied avait vraiment explosé. Donc les chirurgiens avaient essayé de garder son pied pour qu'il puisse marcher, mais ça lui faisait horriblement mal depuis près de
près d'un an, et c'est lui qui avait demandé, pour arrêter cette souffrance qui était devenue intolérable, il avait demandé à ce qu'on l'ampute. Et donc, il avait été amputé de son pied, et c'était avec cette colère-là qu'il était arrivé, parce que il y avait un taux de handicap sur lequel je viendrai après, qui n'avait pas Mhm. suivi cette perte. საქმე ეხებოდა ფეხის ამპუტაციას, ის ამპუტაციამდე ბევრად ადრე ჰოსპიტალში შემოიყვანეს დაჭრილი, ფეხში ჰქონდა ჭრილობა და ქირურგებმა 10-ზე მეტი 10-მდე ოპერაცია ჩაუტარეს იმისთვის, რომ ისინი იბრძოდნენ, რომ გადაერჩინათ მისი ფეხი და მას შეძლებოდა სიარული, მაგრამ ეს ოპერაციები და ეს პროცედურა იმდენად დამღლელი იყო მისთვის, რომ მან სთხოვა ქირურგებს, რომ განახორციელებინათ, ესე იგი, კიდურის ამპუტაცია და ამით დაესვათ ამ ტანჯვისთვის წერტილი და სწორედ რომ ეს ამპუტაცია არ იყო დიდი ხნის განხორციელებული, რაც მან მე ვნახა, ესე იგი მას ახალდაკარგული ჰქონდა ფეხი. Et donc, quand il m'a dit, vous n'avez qu'à regarder mon dossier médical, je n'ai rien à vous dire, j'ai eu une réaction très spontanée, comme ça, qui a été de lui dire, mais moi, je m'en fous de votre dossier médical, racontez-moi votre histoire. Je me suis entendue lui dire ça, je n'avais pas préparé, je ne savais pas qu'il était en colère, on ne m'avait rien dit sur lui, en fait. Parfois, j'ai plus d'informations, là, je ne savais rien. Et donc, je lui dis, je m'en fous de votre dossier médical, racontez-moi votre histoire. Et quand je me suis entendue le dire, je me dis peut-être que je lui ai envoyé la violence qu'il m'adressait, que je lui renvoyais ça dans dans le transfert. J'avais cette crainte-là, en tout cas. Et après coup, j'ai pensé, je me dis que j'étais peut-être rentrée comme lui, presque dans une relation de guerre. Il m'attaque, je le réattaque. Mais en tout cas, le fait que je lui dise que je m'en fiche de son dossier médical, ça l'a vraiment arrêté. En fait, il a été très étonné. Il m'a regardé. Lui, il a rien dit. Il y a eu un temps de silence assez long. Et il a fini par et moi j'attendais. Là, il a fini par me poser cette question. Mais qu'est-ce qui me prouve que je peux vous faire confiance? Qu'est-ce qui me dit que vous n'allez pas vous servir de ce que je vous dis contre moi? და როდესაც ის შემოვიდა ოთახში და მითხრა რომ მე არაფერი მაქვს თქვენთვის მოსაყოლი და შეხედეთ ჩემს სამედიცინო დოსიეს და ყველაფერს გაიგებთ სამედიცინო ისტორიას, ასე ვთქვათ, მე მას და ეს აგრესიულად იყო ნათქვი, მე მას უცხარი რომ მე არ მედიცინო ისტორია მომიყევით ისმის ჩემი ხმა ახლა. ალო? ჩემი ხმა ისმის? ისმის, კი. მაგრამ წყდებოდა წერა. მომიყევით მე ხო, იმიტომ რომ ზარი შემოვიდა და მობილურზეა დაერთებული. მე ვუთხარ რომ მომიყევით თქვენი ისტორია, თუ გნებავთ და მე მზად ვარ მოვუსმინო თქვენს ისტორიას. და მან დროს მე განცდა გამიჩნდა რომ თითქოს მე მას აგრესიით უპასუხე, ესე იგი თითქოს დაუბრუნე უკან თავისი აგრესია და ის კი მომივიდა თავში რომ თითქოს მართლა რაღაც ბრძოლას გავდა ეს როგორც სამხედროებს ჩვევიეთ შეტევა, თავდაცვა, კონტრშეტევა და ამ დროს მე მან გაკვირვებული მას შემომხედა და გარკვეული დროის განმავლობაში ზდუმდა დიდხანს და ამის შემდეგ მითხრა რომ რამაძლევს იმის საფუძველს რომ გენდოთ დამიმტკიცეთ რატომ უნდა გენდოთ. Là, quand il m'a dit, mais qu'est-ce qui me dit que je peux vous faire confiance? J'étais énervée, en fait, je dois dire. C'est important d'être honnête, je trouve, avec nos situations cliniques. Et je lui ai répondu un peu là aussi comme attaque contre attaque, comme ça, ce qu'on dit en français du tac au tac. Et un peu énervée, je lui ai dit, ben, je vous répète que je m'engage à garder la confidentialité de nos entretiens, sauf ce que nous aurons décidé ensemble de dire au médecin qui pourrait vous être utile. Et j'ai rajouté, mais si vous pensez que vous ne pouvez pas me faire confiance, je ne peux pas vous obliger à cela, vous pouvez partir dès maintenant. და რაღაც ხსოვსებით ამან გამანერვიულად თითქოს ამღელვა ძალიან და კაცმა რო თქვას ჩვენს სამუშაოში უნდა იყო პატიოსანი და ხანდახან აღიარო შენი ემოციებიც და მათი არსებობა და თითქოს იმის რომ მეც ამ შეტევას კონტრშეტევით უპასუხე და უთხარი რომ თუ გნებავთ თუ თქვენ არ მენდობით მე ვიცავ კაცრად კონფიდენციალობას, მაგრამ და გარდა ერთისა რომ მე შემიძლია ექიმს მოვუყო თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ თქვენივე თანხმობით და თუ თქვენ მაინც არ გაქვთ ნდობა ჩემდამი,
შეგიძლიათ ეხლავე არგეთ და წახვიდეთ და აღარ დავიწყოთ მუშაობა. Alors, bien sûr, la question de la confidentialité était une évidence pour moi. J'avais pour habitude, comme je disais tout à l'heure, de le rappeler à chaque nouvelle rencontre. Mais ce qui était vraiment nouveau là dans ce cas, c'était de dire à un patient qu'il pouvait partir tout de suite. Et je ne pouvais pas soupçonner que ce que pouvait recouvrir pour lui la parole donnée d'une part, c'est-à-dire cette confiance, hein, on donne une parole, je pense que ça se dit aussi en géorgien, et la possibilité de choisir pour lui de rester plutôt que de quitter, d'abandonner une situation par ailleurs. Et donc, un peu plus tard, on verra ce que j'ai pu constater, que ces signifiants de engagement et quitter, abandonner, étaient des signifiants d'une importance centrale dans son histoire. Et donc, toujours est-il qu'au fil des entretiens avec ce jeune homme, son attitude première m'a amené dans un premier temps du transfert, je dirais, à occuper une position masculine. მე არ მაქვს ასეთ თვისება რომ პაციენტს უთხრა თუ გნებავთ ნუ არ მოხვალთ ან ასე შემდეგ და მე ვეცადე ამის შემდეგ რომ გარდა იმისა რომ ჩვენ სიტყვას ვაძლევთ პაციენტს დონე ლაპარაკობ რო უფრო მეტად დარჩენილიყო ეს პაციენტი ვიდრე აბანდონ დაეტოვებინა ეს სიტუაცია თერაპიული აბანდონე სიტყვა ფრანგულად ნიშნავს მიტოვებას დატოვებას ამავე დროს რაღაც სიტუაციის და ეს აღნიშნულები ერთის მხრივ ანგაჟირება რაღაცაში და მეორეს მხრივ აბანდონ დატოვება გარკვეული თვალსაზრისით ცენტრალური აღმოჩნდა მომავალში გაიქვა ეს მის ისტორიაში მის ცხოვრებაში. Et donc, dans cette position, avec son agressivité, donc ma position masculine que ça a suscité, je lui parlais vraiment comme d'homme à homme, je dirais. Et je me plaçais sur le terrain de l'engagement, presque de la guerre, je le disais tout à l'heure, mais je me plaçais sur le terrain de l'engagement, c'est-à-dire son idéal à tenir dans la vie. Idéal qui s'était construit sur les fondements d'une enfance qui comportait une rupture radicale, donc un trauma initial, comme il le révélerait plus tard dans les entretiens et qui serait une révélation pour lui-même aussi, mais un peu plus tard. Et donc... je vais te dire, oui. ანუ ამის თარგმნა გამომრჩა ანაიტმა თქვა რომ მას თითქოს მოუწია ტრანსფერში მისდაუნებურად დაეკავინა მასკულინური პოზიცია. ესე იგი აი ეს ამბობს რომ მე მქონდა განცდა რომ კაცი კაცს ელაპარაკებოდა. აი კაცი კაცს რომ დაელაპარაკება, აი ესეთი საუბარი შედგა თავიდან და რაღაცნაირად მე თვითონ ჩამრთო აი ამ საკითხში იყო ანგაჟირებული რაღაცით და ემსახურო იდეალს და როცა ის მიტევდა მე მას მოუჭერი და ასე შემდეგ. და მე აღმოჩნდა რომ იდეალი რომლის გამოც ის წავიდა ომში და რომლის გამოც ის მსახურობდა დაკავშირებული იყო ბავშვობის პირველად ინიციალურ ტრაუმა ინიციალის იგი პირველად ტრაუმასთან და ეს პირველადი ტრაუმა გულისხმობდა რაღაც რადიკალურ გახლეჩას, რადიკალურ წყვეტას რაღაცასა და რაღაცას შორის, რამაც ტრაუმირებელი ძალა იქონია მის ბავშვობაში. D'ailleurs, il y a un point que je n'ai pas écrit là, parce que bon, les cas cliniques, c'est toujours très confidentiel, hein, je le rappelle, mais il a abordé, je vais le dire, ce n'est pas écrit, mais je vais le dire, parce que c'est un point extrêmement important. Quand il m'a posé la question de la confiance, comment je peux vous faire confiance? Qu'est-ce qui me prouve ça? Et je lui dis, mais pourquoi vous avez autant ce doute? Et il regarde, à l'hôpital, on a un badge avec notre nom écrit et le prénom. Il dit, mais vous êtes arménienne. Et donc, moi, je suis très étonnée là, parce que son nom me disait pas son origine forcément, quoi. Et je lui dis, oui, mais pourquoi vous me posez cette question? Il me dit, mais parce que moi, je suis d'origine turque. Et on connaît l'histoire problématique entre les Turcs et les Arméniens. Il me dit ça, et là, ça m'a vraiment saisi. J'étais extrêmement surprise, évidemment, à me dire, mais il me parle de cette question-là. Et ce qui m'est venu, je crois que c'est le travail au fil des années, hein, qui nous aide à avoir un socle sur lequel s'appuyer dans des situations comme ça.
En tout cas, ce qui m'est venu, puisque justement, il m'avait dit, mais moi, mon problème, c'est la reconnaissance, ils ne veulent pas reconnaître mon handicap. Je lui dis, bah, écoutez, je ne sais pas si vous êtes responsable de ce qu'ont fait vos grands-parents et au-delà, et du gouvernement turc. Je ne crois pas, ni vous ni moi. En revanche, je pense qu'on a quelque chose en commun, c'est un problème avec la reconnaissance. Et ça m'est Evet. venu comme ça. Ça a été très important, un moment extrêmement important, je vais y revenir. Là, et là, il m'a regardé, il y a vraiment quelque chose qui a changé radicalement dans le transfert de lui à moi, en fait, comme s'il y a quelque chose qui s'était inscrit tout de suite de la confiance. და მე მაინტერესებდა თუ რატომ დააყენა ამ კაცმა, ამ ახალგაზრდა კაცმა თავიდანვე ნდობის საკითხი, რომ მითხრა, როცა მას კითხა, რომ რითი დამიმტკიცებს თქვენ, რომ უნდა გენდოთ. და მე მას ვკითხე, და რატომ გაუჩნდა ეჭვი ჩემს მიმართ. და მე მას ვკითხე, თუ რამ გაძლევთ საფუძველს ამდენად ეჭვით იყო განწყობილი. და მან მითხრა, თქვენი გვარი, იმიტომ რომ თქვენი გვარიდან ირკვევა, რომ თქვენ ხართ სომეხი. და მე გამიკვირდა, იმიტომ რომ რანაირად უნდა ყოფილიყავი ჩემი ეროვნებით მასთან დაპირისპირებული, იმიტომ რომ მისი გვარი არაფერს არ მეუბნებოდა მის წარმოშობაზე, მაგრამ აღმოჩნდა, მან მითხრა, რომ მე ვარ წარმოშობით თურქი. ამიტომ მე თქვენ როგორც სომეხს ვერ გენდობით. და სრულიად გაკვირვებული ვიყავი და რაღაცნაირად შინაგანად აღელვებული ამ განცხადებით და ამის შემდეგ მე მას ვუთხარი, რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს პაციენტი ითხოვდა აღიარებას. reconnaissance არის აღიარება, რეკონი არის აღიარებული სახელმწიფოს მიერ ან ასე შემდეგ და ასე. და ამ პაციენტმა სწორედ ეს თქვა, რომ მე მინდა რომ აღიარონ როგორც გარკვეული ჯგუფის მქონე ან გმირი ან ის ასე. და მე მას ვუთხარი, რომ მე არ ვიცი რამდენად ხართ თქვენ პასუხისმგებელი, ალბათ თქვენ არ ხართ პასუხისმგებელი თქვენი წინაპრების ქმედებაში, არც თქვენი მთავრობა, მაგრამ ამჟამინდელი, მაგრამ შესაძლოა ჩვენ გქონდეს ერთი საერთო პრობლემა, რომელიც გულისხმობს აღიარებას. ნუ მოგეხსენებათ, რომ აღიარებას გენოციდის. ერთი მხრივ და მეორე აღიარებას მისი მხრიდან იმ დანაკარგის, რაც მან დაკარგა. Parce que la particularité de l'histoire des Arméniens avec les Turcs, c'est que les Turcs ne veulent pas reconnaître justement le génocide des Arméniens. Et donc c'est pour ça que j'ai dit que on avait une problématique qui pouvait peut-être se rejoindre, cette question de la reconnaissance sur ce plan-là, c'est-à-dire que l'institution, le politique ne reconnaît pas quelque chose en fait. და ის რა პრობლემა ჩვენ გვაქვს თურქეთთან, ეს არის გენოციდის აღიარების საკითხი, რადგან თურქეთი არ აღიარებს გენოციდს და როგორც ამ ბიჭის შემთხვევაში, სომეხიერის შემთხვევაშიც ისინი ითხოვენ ინსტიტუციონალურ აღიარებას, იგი მთავრობა, ინსტიტუცია არ აღიარებს რაღაცას. Et c'est là où il a commencé à parler vraiment de manière personnelle en me disant, moi je me suis engagé pour l'armée, j'ai donné une partie de mon corps et je veux que l'armée tienne son engagement avec moi. Qu'est-ce que je représente pour eux? J'ai pris le risque de me faire tuer pour eux, j'ai laissé un bout de mon corps et eux, ils ne veulent pas me reconnaître. Est-ce que ce que j'ai fait, ça ne compte pas? Ils ne veulent pas le reconnaître à la hauteur de ce que j'ai donné, mais moi, j'entendais de ce que j'ai perdu. Tout ce que je veux, c'est qu'ils révisent ma pension. Et donc, il me dit, ça me fait très mal aujourd'hui, pas pour moi. Je réalise ma pension. La pension, tu sais, c'est en fait, c'est une somme d'argent qui est versée aux militaires quand ils ont une blessure et qu'ils ont un handicap. Et donc, c'est une pension, c'est comme un salaire, un complément pour le handicap qui est versé. Et donc, lui, avant l'amputation, il avait été reconnu avec un handicap à 100%. Et quand il est venu dans cette colère, en me disant, je m'en fiche de vous voir, etc., il disait, mais j'ai demandé depuis l'amputation que ça soit plus que 100% parce que j'ai plus mon pied aujourd'hui. J'ai perdu une partie de mon corps et eux, ils veulent pas l'entendre. ეს ბიჭი ამბობს, მე ჯარში
წავედი, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემი სურვილი, ჩემი იდეალი და ჩემი მისწრაფებები. მე ჩემი სხეულის ნაწილი დავკარგე, ჩემი სხეულის ნაწილი მივეცი, ანუ დანაეთი ამბობს გულისხმობ, ესე იგი დაკარგა და მე რას წარმოვადგენ დღეს სახელმწიფოსთვის, რას წარმოვადგენ მე მათთვის, ან სამშობლოსთვის, არავინ აღარ ვარ. და ერთადერთი რასაც მოვითხოვ არის რომ მომცენ პანსემან, ესე იგი პენსია, ანაზღაურება დამატებითი და ის ამპუტაციამდე იყო 100%-ით აღიარებული როგორც შეზღუდულობის მქონე პირი და ამპუტაციის შემდეგ ის უფრო მეტს ითხოვდა და მეტის გადახდა აღარ უნდა სახელმწიფოს, მაგრამ ეს კაცი ამბობდა რომ ამპუტაციამდე რაც ჰქონდათ გადაწყვეტილი, იმდენივე რატომ უნდა მომცენ ამპუტაციის შემდეგ, როცა დანაკარგი მოხდა. Et donc, ce qu'il il dit qu'aujourd'hui, l'armée ne veut pas reconnaître l'étendue de sa perte, en fait. Hein. Et il dit, est-ce que ce que j'ai fait, ça ne compte pas? Il ne mesure pas la hauteur de ce que j'ai perdu. Et il dit, surtout, ce qui était vraiment important dans la suite, c'est, il me dit, ça me fait mal aujourd'hui, pas pour moi, mais pour ma mère. Parce que ma mère, elle a tout donné pour nous, ses enfants. Elle ne nous a jamais lâchés. Elle a toujours assuré. Alors que mon père, il s'est barré, c'est-à-dire il est parti, il les a abandonnés quand on était tout petit, et il n'existe plus pour moi aujourd'hui. Moi, j'ai envie de rester dans l'armée, mais s'ils ne me reconnaissent pas, ce n'est même pas la peine. Არსურს ისევ არსურს რომ სახელმწიფო აღიაროს ჩემი ძიმე დანაკარგი და ის რის მოცემას წაპირებენ საერთოდ არ შეესაბამება იმ დანაკარგს რომელიც მე მქონდა და ამის შემდეგ უცბად ამბობს მე საკუთარი თავისთვის კი არ მტკივა გული, არამედ დედაჩემის გამო მტკივა გული, დედაჩემის რომელმაც ყველაფერი გაიღო, ყველაფერი გასცა ცხოვრებაში იმის რომ ფეხზე დავეყენებინეთ და მამა რაც შეეხება მამას ის ამბობს პირიქით, მან ჩვენ მიგვატოვა, დაგყარა და ის საერთოდ არ არსებობს ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ თუ მამა, ესე იგი თუ მე არ მომცე, მე მინდა დავბრუნდე ჯარში და ისევ ვიმსახურო რაიმე ფორმით, მაგრამ მე თუ არ ვიქნები აღიარებული ჩემს დანაკარგში, მე საერთოდ მოვშორდები ესე იგი ამ რეალობას და ის ამბობს რომ ყველაზე მეტად ეწოდება დედა. Sachant que lui, c'était ils étaient 3 enfants, c'était l'aîné de 3 garçons, en fait. Donc, et donc, quand il me dit ça, il y avait une tonalité très rageuse, très en colère, mais aussi avec de la haine dans ses mots, dans ses propos. Haine à laquelle il y avait vraiment la haine envers l'institution qui était défaillante pour lui. Mais il fallait faire de la place à ce qu'il puisse exprimer cette haine déjà, mais sans que ça soit une menace pour lui, parce qu'en fait, il était dans un état très limite, vraiment à la limite de la décompensation, ce que j'ai constaté dès ce premier entretien, et j'ai appelé la psychiatre après, je vous raconterai. აგრეთვე მის მონათხრობში, მის პროტესტში ძალიან დიდი სიძულვილი იყო, სიძულვილი ინსტიტუციის მიმართ, ინსტიტუციის, რომელიც არ აღიარებდა, რომელიც მის თვალში ჩამოიშალა ეს ინსტიტუცია და ამავე დროს ეს ძალიან ძიმე და მძაფრი განცდები იყო, რომელსაც ის გამოხატავდა და მე დიდი სიფრთხილე გამოვიჩინე და დავიჭირე გარკვეული პოზიცია, იმიტომ რომ ის იყო დეკომპენსაციის ზღვარზე, რის გამოც მე ესე იგი ეს საკითხი მის ფსიქიატრთანაც განხილე, ფსიქიატრთან იყოს. Et je ne l'ai pas écrit là, mais je vais le rajouter aussi oralement parce que c'est un point extrêmement important, c'est-à-dire après qu'il soit parti, dès ce premier rendez-vous où j'ai trouvé vraiment qu'il était dans un état très limite, j'ai appelé la psychiatre qui était la chef de service psychiatrie de l'hôpital d'ailleurs, et que je ne connaissais pas vraiment, mais donc je l'ai appelé en lui disant que je venais de rencontrer ce patient, que je le trouvais dans un état dangereux, possiblement violent pour lui, parce qu'il était vraiment extrêmement dans une grande colère et surtout cette incompréhension qui le rendait fou, en fait, parce qu'il ne comprenait pas pourquoi on ne révisait pas cette pension. Et en fait, c'était extrêmement important aussi de travailler en liaison comme ça avec la psychiatrie, parce qu'elle me dit, elle, très énervée, elle aussi, j'allais dire comme moi presque au début avec lui, en disant oui, mais lui, c'est pas possible en fait, parce qu'il ne vient jamais au rendez-vous, je le vois à l'extérieur qui fume
qui fume des joints, c'est du hashish, quoi. Régulièrement, il rate les rendez-vous, donc je peux même pas parler avec lui. Et donc, je veux même pas en entendre parler. Il faut pas qu'il se plaigne. Elle était très militaire, cette psychiatre, hein. Moi, je suis pas militaire de carrière, elle était très militaire. Et donc, j'ai pu lui expliquer la problématique qu'il apportait, hein, de cette révision de pension qui me paraissait tout à fait normale, entendable en tout cas, et dont elle n'était pas au courant. Il n'en avait jamais parlé avec elle, puisqu'il l'avait très peu vue, mais qu'elle a prise en compte vraiment tout de suite. Mhm. და მე ამის შემდეგ, რადგან ძალიან დამამწუხრა პირველი კონსულტაციის შემდეგ მისმა ესეთმა მდგომარეობამ, სადაც ის ძალიან აღელებული იყო და დაურეკე ფსიქიატრს და ამის შემდეგ შევხვდი ფსიქიატრს, რომელიც იყო მთავარი ფსიქიატრი ამ სამხედრო ჰოსპიტალის. და უთხარი, რომ ეს პაციენტი ძალიან საშიში შეიძლება ყოფილიყო საკუთარი თავისთვის და რომ ისთვის აუწანელი იყო ეს გაურკვევლობა და გაუგებრობა, რომ ანაზღაურება, რომელიც დაუწესეს, არ სურდათ, რომ გადაეხედათ ამ ანაზღაურებისთვის და მეტი დაეწესებინათ. და უცბად აღმოჩნდა, რომ ეს ქალი ფსიქიატრს ეხება საქმე, ჩემსავით იყო ანერვიულებული ამ პაციენტთან დაკავშირებით, აღელვებული და მან თქვა, მასთან შეუძლებელია მუშაობა. ის ყოველთვის აცდენს ვიზიტებს ჩემთან. ერთადერთი მე მას ვხედავ გარეთ, როცა ის ეწევა ჰაშიშს და მოდი უცხარი, რომ უწუნებს ბევრს. ნამდვილად ეს ფსიქიატრი ძალიან სამხედრო ფსიქიატრი იყო, ასე ვთქვათ, თავისი ხასიათითაც კი. და მე ამ ფსიქიატრს ველაპარაკე ამ ანაზღაურების საკითხზეც, რომელიც ყოველ შემთხვევაში ჩემთვის შეიძლება მე 100%-ით არ ვიყავი დარწმუნებული რა იქნება მას, მაგრამ ჩემთვის სრულიად გასაგები იყო ამ ჯარისკაცის პოზიცია და აღმოჩნდა, რომ ამ ფსიქიატრმა ქალმა არ იცოდა ამ ანაზღაურების პრობლემის შესახებ. Et donc, c'était sur ce principe de confiance qu'on avait commencé le travail avec lui, où je l'avais prévenu que j'appellerais la psychiatre pour lui parler de cette question de reconnaissance. Il était d'accord. Mais aussi, là, en fait, il y avait quand même... j'avais envie de donner cette citation de Freud, parce que dans les débuts, en tout cas, évidemment, je vais le citer, au-delà du principe de plaisir, lui, il entendait que cette réalité matérielle de sa demande, qui était certes une réalité qui compte, mais il y avait d'autres choses derrière qu'on a pu ouvrir après. Et Freud, il écrit... Le malade ne peut pas se souvenir de tout ce qui est refoulé. Le plus souvent, c'est l'essentiel même qui lui échappe, de sorte qu'il est impossible de le convaincre de l'exactitude de la construction qu'on lui présente. C'est-à-dire que nous, souvent, on comprend en fait ce qui se passe pour lui, mais il n'est pas au début prêt à entendre les choses. Donc, il est obligé, le malade, le patient, pour acquérir cette conviction, de revivre dans le présent les événements refoulés et non de s'en souvenir, ainsi que le veut le médecin, comme faisant partie du passé. Je voulais donner cette citation parce que c'était vraiment cette question très intriquée de la reconnaissance. J'ai pas une citation, j'ai pas le texte, malheureusement. Peut-être je vais traduire comme ça, phrase à phrase, s'il te plaît, parce que je veux parler de ce trop de matériel dans les Europes. მაგრამ მატერიალურ მოთხოვნაში რაღაც კიდევ უფრო სხვა იმალება და ანაიც მოყავს ფროიდის ციტატა, რომელიც ეხება განდევნას. Est-ce que vous pouvez reprendre la citation Oui. plus... Le malade ne peut pas se souvenir de tout ce qui est refoulé. Le plus souvent, c'est l'essentiel même qui lui échappe, de sorte qu'il est impossible de le convaincre de l'exactitude de la construction qu'on lui présente. ავადმყოფს ხშირ შემთხვევაში არ შეიძლება ახსოვდეს ის, რაც განდევნა და უფრო მეტიც ძირითადი მნიშვნელობები მას ხელიდან უსწრდება ამ განდევნის გამო და როდესაც ჩვენ მას ხშირად, ეს ფროიდის ციტატა, ჩვენ მას ხშირად ვაწვდით კონსტრუქციას, ან ინტერპრეტაციას, ხშირად ის მას უარყოფს, ძნელია მისი ამაში დარწმუნება, სწორედ იმიტომ, რომ განდევნა მუშაობს და მას თავად არ მიუწვდება ხელი ამ რეალობას. Je donne cette citation parce qu'on va voir après comment ça éclaire ce qu'il a pu raconter après. Donc, Freud, je cite toujours Freud,
il est obligé, donc le patient, pour acquérir cette conviction, de revivre dans le présent les événements refoulés et non de s'en souvenir, ainsi que le voudrait le médecin, comme faisant partie du passé. მ. და ის პაციენტი იძულებულია იმისათვის რომ იძულებულია ხელახლა განიცადოს პრეზენტში, ანუ აწმყოში, ის რაც განდევნილია, იმის ნაცვლად რომ გაიხსენოს. და ხშირად აწმყოში ხელახლა განცდილი საშუალებას აძლევს დარწმუნდეს ამ წარსული მოვლენების სინამდვილეში, ფსიქიკურ სინამდვილეში. ანუ საქმე ეხება არა გახსენებას, არამედ პრეზენტში, ესე იგი აწმყოში განცდას რაღაცისა. ხელახალ განცდას. ეს ფროიდის ციტატაა ისე, ну, სხადია მე ციტატას ახალ ტექსტი არ მაქვს და ამიტომ თარგმნი ესე. Donc, mon travail avec ce patient, et bien d'autres, hein, mais c'est de les amener à faire, je ne sais pas comment tu traduis le jeu de mots, en fait. Donc, c'est le travail, il s'agit d'amener ces patients à faire de leur histoire un récit et non pas de leur faire réciter leur histoire. Je ne sais pas si tu entends. Ah oui, je peux dire. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, ესე იგი, რომ მსგავს შემთხვევაში პაციენტი ხელი შეუწყოთ, რომ მან მოგვიყვეს თავისი ისტორია, ღესი არის თხრობა, ესე იგი, თხრობის პროცესი დაუქვემდება როლს და არა ღესიტე. ღესიტი არის ჩამოთვლა. აი მაგალითად მე 2000 წელს ვიყავი აქ, 2004-ში ვიყავი აქ, მე ვიყავი აქ. ეს არის ღესიტე და თხრობა არის, როდესაც შენ ხვდები შენს ამბავს. და ესე იგი ჩამოთვლის ბიოგრაფიული ესეთი ჩამოთვლის ღესიტასიონას ღესიტედან უნდა გადავიყვანოთ ღესი, ანუ თხრობის რეჟიმში. Il n'y a pas ce deux mots comme ça en géorgienne, mais après tout est compréhensible si j'ajoute quelques mots. Bon, et donc avec ces patients aussi qui ont perdu quelque chose de leur corps, je suis souvent amenée à me risquer aussi à livrer une part de moi-même, comme je donnais dans cet exemple, de dire oui, je suis arménienne, c'est-à-dire à montrer une entame chez moi ou donner ma livre de chair, comme on dit, pour Pardon, que... il y avait la mauvaise connexion. Anaïd, je m'excuse. Est-ce que... donc je dis, je suis amenée très souvent avec ces patients qui ont perdu un morceau de leur corps, qui ont ce handicap extrêmement grave, à donner une part de moi-même, à livrer une part de mon histoire, aussi, enfin, sans rentrer dans aucun détail évidemment, mais pour montrer ou donner ma livre de chair, on dit, pour que le transfert se tisse. C'est dans cet exemple justement le fait que je dise oui, je suis arménienne et oui, j'ai un problème avec la reconnaissance. ძალიან ხშირად პაციენტებმა, რომლებმაც დაკარგეს რაღაც ნაწილი, თავის სხეულის ნაწილი და ასეთ მსგავს რეალურ დანაკარგში არიან, მათ უჭირთ რომ გახსნან გული და კიდევ რაღაც მოგცემ. და ამიტომ ტრანსფერში ხშირად ჩვენ უნდა მივცეთ რაღაც მათ, ჩვენც გადაურიცხოთ ლივრი არის, ასე ვთქვათ, მათ ანგარიშზე დავდოთ რაღაც და ხშირად ეს შეიძლება იყოს ჩვენი ისტორიის ნაწილიც, რაც შეიძლება ჩვენ მას უთხრათ. და სწორედ ამიტომ უთხარი მე მას, რომ ნამდვილად მე როგორც სომეხს და თქვენ როგორც დაზიანებულს ორივეს გვაქვს აღიარების პრობლემა. ეს იყო სწორედ ის, რომ ტრანსფერში მეც მივეცი რაღაც იმისთვის, რომ ისედაც დანაკარგის მქონე სუბიექტმა კიდევ რაღაც გასცეს თხრობაში. Et c'est souvent à ce prix-là qu'ils peuvent entendre que ce qu'ils vivent dans le présent est lié à leur histoire et s'en saisir pour repenser leur investissement entre l'idéal et l'engagement au risque de leur vie. Et séparer entre ce qui est de l'ordre de la grande histoire, de leur histoire, la petite histoire qui est leur histoire personnelle. და ის რაც პრეზენტში ხდება მის ცხოვრებაში, პირდაპირ იყო დაკავშირებული მის წარსულთან, მის ისტორიასთან, მის პირად ისტორიასთან და ბავშვობასთან და განსაკუთრებით იმ იდეალებთან, რომლის გამოც ის ანგაჟირდა და ფაქტურად საკუთარი სიცოცხლე დადო სასწორზე. Et là, il y a une citation un peu longue de Freud, mais je vais te la dire phrase par phrase, si tu veux, que je trouve vraiment très claire et qui vient nous éclairer dans ces... C'est quel ouvrage, au-delà du principe?
Oui, Euh, par- tout à fait par hasard, j'ai une ancienne à table, mais bon, c'est quelle page quand même? oh, C'est je au ne sais début. plus, j'ai pas noté la page là, je suis Ok, désolée, c'est pas, je pourrais c'est pas retrouver. grave. Mm. Et Donc, là, il dit, ces événements revécus, reproduits avec une fidélité souvent indésirée, se rapportent toujours en partie à la vie sexuelle infantile et notamment au complexe d'Oedipe et aux faits qui s'y rattachent et se déroulent toujours dans le domaine du transfert, c'est-à-dire des rapports avec le médecin. ეს ხელახლა განცდილი მოვლენები, ფროიდის ციტატა, გრძელი ციტატა იმის, რომ ეს შემთხვევა გახდეს ნათელი. ეს ხელახლა განცდილი მოვლენები, ამბობს ფროიდი, ხშირ შემთხვევაში არასასურველად პაციენტისთვის უსიამოვნოდ იდენტურად განცდილი მოვლენები, ხშირად დაკავშირებულია პაციენტის სექსუალობასთან და მის ოიდიპოსის კომპლექსთან, რომელიც აუცილებლად იჩენს თავს ტრანსფერში, როცა პაციენტი მას ხელახლა განიცდის. Je continue la citation. Il dit, quand on a pu pousser le traitement jusqu'à ce point, on peut dire que la névrose antérieure a fait place à une nouvelle névrose, à une névrose de transfert. და როდესაც კურნალობა ამდენად წინ არის წასული, ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ეტაპზე ძველი ნევროზი, ეგრეთ წოდებული ნევროზი, როგორც ასეთი, ჩანაცვლებულია სხვა ნევროზით, რომელსაც ჩვენ ვწოდეთ ტრანსფერის ნევროზი. Il continue. Le médecin s'était efforcé de limiter autant que possible le domaine de cette névrose de transfert pour transformer le plus d'éléments possible en simples souvenirs et d'en laisser le moins possible devenir des objets de reproduction, d'être revécus dans le présent. და ექიმის დავალებაა მთელი ეს განცდები და გამოცდილება გარდაქმნას მოგონებებად, რომ პაციენტმა შეძლოს მათი გარდაქმნა მოგონებებად, იმისათვის, რომ ეს განცდები და ეს მოვლენები არ რეპროდუცირდეს, ხელახლა არ განმეორდეს იდენტური ფორმით მათ ცხოვრებაში. იმის რომ ტრავმა არ მეორდებოდეს, საჭიროა რომ ის მატრამირებად მოვლენა გარდაიქმნას მოგონებად. ან LCD, il faut que ce soit transformé en souvenir plutôt que de reproduire tout le temps. C'est ça. Plutôt que d'être dans la répétition, effectivement. On va le voir dans l'exemple. იმის რომ აკვიათებული განმეორებიდან გამოვიდეს სუბიექტი, მან უნდა შეძლოს გარდაქმნას თავისი რეალური გამოცდილება მოგონებად. Mais il ajoute que, il dit, d'une façon générale, le médecin ne peut pas épargner au malade cette phase du traitement. Il est obligé de le laisser revivre une partie de sa vie oubliée et doit seulement veiller à ce que le malade conserve un certain degré de sereine supériorité. Un certain degré de supériorité. Oui. S'il était un peu maître qu'il était au-dessus, quoi, d'être supérieur. C'est qui doit être supérieur à la Le malade. Il est obligé de le laisser, donc le médecin est obligé de laisser le malade revivre une partie de sa vie oubliée et doit seulement veiller à ce que le malade conserve un certain degré de sereine supériorité qui lui permette de constater, malgré tout, que la réalité de ce qu'il revit et reproduit n'est qu'apparente et ne fait que refléter un passé oublié. ის ამატებს, რომ ძირითადად ექიმი პაციენტს ვერ დაზოგავს ანალიზის დროს ამ გამოცდილებისაგან, ვერ დაზოგავს და ვერ აქცევინებს, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გვერდს იმისაგან, რომ პაციენტმა განიცადოს განდევნილი ნაწილები, ტრავმატული ნაწილები ანალიზზე, სეანსზე და პაციენტი ამ დროს უნდა გრძნოდეს ერთგვარ სუპერიორიტეტი არის, მაღლა უნდა დადგეს ამ განცდებზე, რაც მას შეაძლებინებს. რაღაცნაირად უნდა მოწყდეს ამ განცდებზე ზემოდან, ან განსხვავებული რაკურსით შეხედოს, რაც პაციენტს შეაძლებინებს, რომ მან გაიგოს, რომ რეალური და პრეზანსში, აწმყოში არსებული განცდები მხოლოდ და მხოლოდ არის ანარეკლი წარსული განცდებისა და გამოცდილების.
Alors, bien sûr, dans le cas de ce patient, il ne s'agissait pas de lui faire la violence de l'interprétation, mais de lui laisser le temps de faire récit, justement, de cette histoire et comme le dit Freud, il s'agissait de le laisser revivre, c'est-à-dire faire récit de son histoire, tout en se sentant un certain degré de supériorité pour penser les composantes de sa vie qui l'ont amené à idéaliser l'armée. C'était vraiment important pour ce patient. Et donc, il y a plusieurs niveaux que j'ai dégagés par rapport à ce cas. ამ პაციენტთან ჩემს შემთხვევაში ცხადია მე ინტერპრეტაციის ძალადობით არ დავკავებულა, რომ ძალადობრივია, როცა პაციენტის შეიძლება ძალადობრივი იყოს ინტერპრეტაცია, ამიტომ მე მომიწია დალოდება, რომ მას ხელახლა განეცადა მისი ტრამვები ბავშვობის და რომ ის გადასულიყო თხრობის რეჟიმში, სადაც ის მოგონებების რეაქტუალიზაციას მოგონებებად გარდაქმნა თავის განცდებს და ამავე დროს ბევრი ვიმუშავე იდეალიზაციაზე, რომელიც იყო მისთვის დაკავშირებული ჯართან, რადგან ის ჯარს და საჯარისო სამხედრო რეალობის იდეალიზაციას ახდენდა. Pour ce patient, d'une part, l'armée était investie comme une figure paternelle idéalisée qui venait à la place de ce père réel défaillant pour lui. ამ პაციენტისთვის ჯარი განასახიერებდა პატერნალურ ფიგურას, იდეალიზირებულ პატერნალურ მამობრივ ისშლილი. Donc, la possibilité que l'armée risque de ne pas reconnaître son handicap à la hauteur, certes, d'une perte réelle dans son corps, mais surtout à la hauteur de l'idéal investi, peut constituer une menace insupportable pour lui et répéter d'une certaine manière le désengagement du père. და ის რომ მას უარს ეუბნებოდნენ და მეტ ანაზღაურებაზე, მისთვის ეს მატერიალური საკითხი კი არ იყო, არამედ იყო ის, რომ მის მიერ იდეალიზირებული ინსტიტუცია მას ეუბნებოდა უარს, ესე იგი ეს ინსტიტუცია ინგრეოდა მის თვალში და ეს პატერნალური ინვესტიციები ხელიდან ეცლებოდა. D'autre part, რაც ახსენებდა მამის ანგაჟმან იცით რა არის, ანგაჟირება. დეზანგაჟმან არის რო არ მონაწილეობ, აი მაგალითად ჩვენი ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცის ასოციაციის ზოგიერთ წევრს ახასიათებს დეზანგაჟმან. Oui. Et d'autre part, on peut dire aussi que l'armée, pour lui, elle était investie comme la figure maternelle dans sa réalité. Cette mère qui ne les avait pas abandonnés aussi, mais qui était devenue idéale et à qui il devait montrer, donc la figure maternelle réelle devenue idéale, à qui l'on doit montrer pour lui son indéfectible, c'est-à-dire sans faille, l'engagement et fidélité, pour occuper une place d'homme, de père, aux yeux de cette mère, et prendre à son compte le sacrifice consenti par celle-ci, par sa mère, c'est-à-dire sa mère. Pardon. Deux dernières phrases, s'il te plaît, Annette, parce que c'était très important. C'est-à-dire, il y a une idéalisation aussi de la figure maternelle et indéfectible qui était devenue idéale et à qui il devait montrer son indéfectible engagement et fidélité. Il faut qu'on montre. C'est lui qui doit montrer. Oui, il devait montrer à cette mère, à sa mère, en fait, la fidélité envers elle, envers l'idéal et occuper, en fait, et pour occuper une place d'homme, de père, en fait, aux yeux de cette mère qui lui avait tant donné. Et prendre à son compte, à lui, le sacrifice du pied que lui, il avait fait. C'était le sacrifice de sa mère qui avait tout sacrifié de sa vie pour s'occuper de ces trois garçons, en allant faire des ménages. Ils ont vécu très, très pauvrement, etc. ანუ საქმე ეხება დედო აგრეთვე ჯარი მისთვის გამოხატავდა დედობრივ ფიგურას, დედობრივს, რომელსაც ეს ბავშვი არ მიუტოვებია არასდროს, ის მან მთლიანად შესწირა დედამ ყველაფერი თავის შვილებს. ეს დედა ხდება იდეალური ფიგურა, ხოლო
ბიჭი კი ჯარში უნდა მსახურობდეს ენდეფექტივლ არის უხარვეზოთ ჩაგდების ყოველგვარი ღალატის, ყოველგვარი ნაკლოვანების გარშე იდეალური მოსამსახურო უნდა გახდეს, რათა ამ დედას დაუბრუნოს თავისი ვალი, მაგრამ როდესაც ის ლაპარაკობს ეს ბიჭი დედის მიერ გაღებულ მსხვერპლზე, ეს არის ის მსხვერპლი, რომელიც ამ ბიჭმა ფეხის სახით დაკარგა. ანუ რას გლოვობს ის, რომ რა მსხვერპლიც დედამ გაიღო, მე ის ფეხის სახით დავკარგე. ანუ გამოდის, რომ ყველაფერი რაც დედამ შემომწირა, წყალში ჩავყარე. იმიტომ რომ დავკარგე ფეხი და ვეღარ უპასუხე დედას როგორც იდეალურმა ჯარისკაცს. დედის აი ამ თავგანწირვას. Donc ce sacrifice consenti par sa mère, c'était aussi, voilà, il se sentait en dette pour cela. Et j'écris, cela permettait aussi pour lui d'occuper la place vide de l'homme auprès de la mère délaissée, de sa mère à lui délaissée, et par ailleurs se dégager peut-être d'une part de sa dette envers elle au prix d'une perte radicale dans son corps à lui. Pardon, c'est-à-dire c'est comme il se sentait en dette avec cette mère qui avait tout donné pour ses enfants. Il y avait aussi la place vide de l'homme que le père, en tout cas, n'avait pas occupée. Donc, il occupait cette double place, d'une part de l'homme auprès de sa mère délaissée, qui devait être vrai aujourd'hui. Et puis aussi, comme il se sentait en dette, il y avait aussi symboliquement comme s'il payait une dette envers elle au prix d'une perte radicale dans son corps qui était ce pied amputé. ეს შეწირვა მსხვერპლ შეწირვა დედის მხრიდან შეწირვა რომელიც დედამ გააკეთა და გაიღო განიცდებოდა მის მიერ როგორც ვალი და ამავე დროს მამის არ ყოფნა და მისი ჯარში ყოფნა და ამ იდეალისათვის სამსახური მას შესაძლებლობას აძლევდა დედის წინაშე დაეკავებინა მამის ცარიელი ადგილი. ხოლო ეს დედის სიმბოლური და გადაუხდელი ვალი გადაეხადა რადიკალური ფორმით საკუთარი ფეხით. Alors bien sûr dans cette situation il y a des composantes masochistes qu'on peut entendre justement dans cette dette à payer par l'armée, déjà cet engagement, la perte d'un morceau de son corps, etc., qu'on peut dégager. Mais il y a aussi ces composantes oedipiennes qu'on trouve dans ce que je rappelais avec la citation de Freud, qui seraient, alors je peux les développer un peu pour lui, mais en fait, je te laisse traduire peut-être. ანუ ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა, როდესაც მსგავსი ფსიქიკური სიტუაცია ყარდება, ჩვენ ადვილად შეგვიძლია შევიცნოთ მაზოხისტური ტენდენციები და მაზოხისტური პოზიცია სუბიექტის, მაგრამ ოიდიპალური საკითხებიც, რა თქმა უნდა, ამიტომაც ფროიდის ციტატაც მოვიყვანეთ და აი ამ ოიდიპალურ ნაწილზეც ერთი-ორი სიტყვით ვისაუბრებთ ამ ჯარისკაცის შემთხვევაში. Mais ce patient que j'ai suivi pendant presque un an là-bas, c'est important de dire que sa pension avait été revalorisée aussi. Il m'avait dit, je veux qu'on me donne même 5%, mais je veux qu'on me reconnaisse de plus, mais je veux qu'on me reconnaisse. Et j'avais travaillé le dossier avec la psychiatre, il a eu, un jour, il était Pardon, Anne, je m'excuse, il y avait la mauvaise connexion. Est-ce que vous pouvez reprendre la réponse? Après, je vais essayer de... Alors, je rajoute aussi, donc le travail a duré un an. Et puis, au cours très rapidement, en fait, parce que j'avais beaucoup travaillé avec la psychiatre sur son dossier, c'est que lui, quand il demandait que sa pension soit augmentée, il disait même 5%, mais je veux que ça compte, même symboliquement. Et ayant vraiment travaillé le traumatisme psychique, en fait, moi j'avais donné tous les arguments là-dessus en disant qu'il y avait un traumatisme psychique qui était à prendre en compte et pas que celui du corps qui était important. Et donc on a pu lui obtenir 35% de plus, en fait. Oui, donc il était extrêmement touché par ça. Et oui, ça... Comment? Oui, analyse. Mes réactions émotionnelles. C'est important parce que ça a pu lui permettre justement dans le transfert d'être dans cette confiance et de pouvoir parler de sa vie personnelle plus en détail. Et pour conclure, je vais donner quelques éléments là-dessus.
და ერთი წელი გაგრძელდა აქტიურად მასთან ეს მუშაობა და მე ფსიქიატრთან ერთად და ჰოსპიტალთან ერთად მის დოსიეზეც აქტიურად მუშაობდი და ვიბრძოდი რომ თუნდაც 5%-ით მაინც მოემატებინათ თავდაპირველი ანაზღაურება რომელიც ამპუტაციამდე დაენიშნა ამ კაცს და მე მათ ვეუბნებოდი რომ აქ საქმე მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკურ დანაკარგზე კი არა ფსიქოტრაუმას ეხება საქმე ფსიქიკურ ტრავმას ეხება საქმე და რომ ამ ჯარისკაცისთვის 5% მეტობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ფსიქიკური. და საბოლოო ჯამში მივახციე იმდენს, რომ თავდაპირველი თანხიდან 35% მოუმატეს კიდევ. და ამან ტრანსფერში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ნდობა გააჩინა ამ ჯარისკაცის მხრიდან. რამაც მე შესაძლოა მომცე კიდევ უფრო გამეღრმავებინა ჩემი მუშაობა. Et donc, à partir de là, il est venu très régulièrement, évidemment, enfin, dès le début, il venait régulièrement, mais il a continué dans la durée parce que j'y vais une fois par semaine, donc je l'ai vu toutes les semaines pendant un an. Et au fil des séances, il a pu entendre lui-même que son idéal d'engagement venait faire un signe à son passé, en fait, et que la toute nouvelle rencontre passionnelle dans sa vie amoureuse qu'il avait commencé à vivre avait quelque chose à voir avec une forme de répétition de son histoire. ამის შემდეგ ესე იგი მე რეგულარულად დავიწყე მასთან მუშაობა, ფაქტურად კვირაში ერთხელ დავდიოდი ჰოსპიტალში და მას ყოველთვის ხვდებოდი და მან ნახა რომ მისი ანგაჟირება იდეალის სახელით დაკავშირებული იყო მის წარსულთან და ამავე დროს მისი ყველა სასიყვარულო ისტორიაც დაკავშირებული იყო ამ წარსულთან და განმეორებასთან. En fait, il avait commencé une histoire amoureuse avec une soignante de l'hôpital et il a mis du temps à me le dire, mais donc il était tombé amoureux de cette femme avec qui il vivait une histoire, mais cette femme était mariée et avait 2 enfants en bas âge, 2 petits-enfants. Et la question qui le taraudait, qui le faisait, qui le torturait un peu, c'était est-ce que je suis amoureux d'elle, mais est-ce que je dois la pousser à quitter sa famille et enlever les enfants à leur père, ou est-ce que je dois renoncer à cette histoire? და მან დაიწყო ჰოსპიტალში სასიყვარულო ურთიერთობა მომვლელ ქალთან და მაგრამ ამ ქალს ჰყავდა ქმარი და 2 შვილი და ეს ბიჭი მეუბნებოდა რომ რა უნდა ვქნა შემიძლია თუ არა რომ მე ამ ქალს უბიძგო რომ მიატოვოს თავისი ქმარი და წამოიყვანოს ბავშვები და იცხოვროს ჩემთან თუ არ უნდა გადავდგა ასეთი ნაბიჯი. Cette situation a pu être la remise en perspective de ce qui fondait sa croyance en lui-même en tant que figure idéalisée, une figure de héros qu'il a tenté d'incarner, que ce soit dans la guerre ou avec cette femme, et donc une projection d'un moi idéal au risque de son intégrité physique, au risque de sa vie, au risque de son intégrité psychique. ეს სიტუაცია მისთვის და ჯარის იყო ერთგვარი პროექცია იდეალიზირებული მე იდეალის გარეთ ეს იყო მას სურდა რომ ამ ქალებს ისენახათ როგორც იდეალიზირებული ფიგურა და ის ამის გამო რისკავდა საკუთარი სიცოცხლით, საკუთარი სხეულის მთლიანობით. Et là, pour terminer, je dirais qu'évidemment, ces patients où il manque quelque chose réellement dans le corps, ce manque-là, il y a différents aspects. Là où ça manque, il y a la nécessité, non pas de remplir un vide, mais d'apporter du symbolique. C'est ce que je disais au tout début. Une possibilité de symbolique quand l'horreur empêche cette possibilité de se reconnaître à soi-même dans le miroir aussi. Donc que l'horreur empêche cette possibilité de se reconnaître soi-même dans le miroir. ანუ, როდესაც პაციენტი რეალურად აქვს დაკარგული სხეულის ნაწილი და საქმე არ ეხება მხოლოდ წარმოსახვით ან სიმბოლურ დანაკარგს, როცა მას რეალურად აკლია სხეულის ნაწილი, ამ დროს ჩვენ კი არ უნდა ვეცადოთ შევავსოთ ეს სიცარიელი რაიმე რეალურით ან წარმოსახვითით, არამედ
ამ ნაკლის ადგილზე გარკვეული სიმბოლური რეგისტრის და სიმბოლური ეფექტურობისა და ძალის მქონე რაღაც უნდა გავაჩინოთ, რაც მას შესაძლებლობას მისცემს არ განიცადოს სარკეში ის ორ-ორი, ის თავზარი, რომელიც საკუთარი თავის საკუთარი დასახიჩრებული სხეულის ვერ შეცნობით არის გამოწვეული. ვერ, ესე იგი, სიმბოლური შევსება სუბიექტს შესაძლოა არ განიცადოს კოშმარის სარკეში, როდესაც ის საკუთარ თავს ვერ ცნობს. Et donc, c'est vraiment important de garder en mémoire que la mutilation du corps renvoie très souvent à cette question de l'impuissance primitive de l'être humain, au fait qu'il voit cette impuissance se réaliser, là comme pour ce patient, et dans une forme totale, un mirage de lui-même qui est hors de lui et qui peut le précipiter justement dans une décompensation. და სხეულის დანაწევრება ხშირ შემთხვევაში renvoie აგზავნის პირდაპირ უთანხმოდ სიტყვასიტყვით ცუდი ქართულით პაციენტებს და უკანაბრუნებს პირველად და პრიმიტიულ უმწეობის მდგომარეობაში, ჩვილობის მდგომარეობაში, როდესაც სარკისებური ხატი წინ უსწრებს რეალურ ფიზიკურ შესაძლებლობებს სუბიექტთან. ანუ გარკვეული თვალსაზრისით სარკის სტადიას და სარკის სტადიის იქითაც აგდებს უკან სუბიექტს სხეულის დანაწევრების გამოცდილება. Et je vais conclure avec une citation de Lacan, qui est dans les écrits techniques à propos de l'homme au loup, où il dit, dans une analyse, il est essentiel de ne pas détourner le sujet de la réalisation de ce qui est recherché. Pardon, je vais traduire comme ça. Mais Ouais. c'est იგი ლაკანის ციტატას მოვიყვან, ლაკანის ნაწერებში არის ეს ეკრი, როდესაც ის ფსიქოანალიტიკურ ტექნიკაზე წერს და ამბობს, რომ commence maintenant la traduction de Lacan. Je vais essayer. Anaïs. Dans une analyse, il est essentiel de ne pas détourner le sujet de la réalisation de ce qui est recherché. ანალიზზე მნიშვნელოვანია, რომ სუბიექტმა არ აქციოს ზურგი და არ შემოტრიალდეს იმისკენ ზურგით, რასაც ის ეძიებს და რასაც ის ეძებს. Il continue, il est important que le sujet fasse la réalisation pleine et entière de ce qui a été son histoire. და მნიშვნელოვანია, რომ სუბიექტმა შეძლოს სავსე და სრული რეალიზაცია იმისა, რასაც ჩვენ ვუწოდებთ მის ისტორიას, ანუ საკუთარი ისტორიის რეალიზება მოახდინოს ანალიზს. Et dernière phrase de la citation, qu'est-ce qu'une analyse? C'est quelque chose qui doit permettre au sujet d'assumer pleinement ce qu'a été sa propre histoire. და რა არის ანალიზი? თუ არა ის, რაც სუბიექტს მისცემს შესაძლებლობას საკუთარ თავზე აიღოს და გაიშინაგნოს და ხელახლა გახდეს სუბიექტი იმისა, რასაც ქვია მისი ისტორია, საკუთარი ისტორია, ჩემი ისტორია. Je vais m'arrêter là peut-être pour aujourd'hui. Merci pour la traduction. Merci beaucoup, Anaïs. C'était vraiment passionnant pour moi et pour Oui. émotionnellement, théoriquement et avec la valeur clinique très grande. On a enregistré les séminaires. Plusieurs collègues n'étaient pas en ville et tous sont, il y a quelque chose, parce que pendant la première rencontre, il y avait à peu près 80 personnes, mais maintenant, est-ce que je peux envoyer dans le réseau interne cet enregistrement? Oui, C'est oui, oui, possible. bien sûr, avec, je n'ai pas donné de nom de cette personne, etc., parce Oui, que bien c'est sûr. quelqu'un qui Par est contre, très médiatisé en France en plus, hein. Il était ça m'a passé à la paru télé très une important. fois et tout ça, donc je suis toujours prudente, mais je te fais confiance. Et dans le contexte dans lequel l'Arménie, la Géorgie, l'Ukraine se trouvent, je pense que bon, Bien sûr. c'est très très précieux, très précieux. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ ანაიტს, იმიტომ რომ ის კონტექსტი, რომელიც ჩვენ გვაქვს სომხეთს, უკრაინას და სხვა ქვეყნებს, რომლებიც ამ დაზარალებული არიან ომით, მე ვფიქრობ მით უმეტეს
ომის ვეტერანების პრობლემა საქართველოში, რომელიც უნდა ბევრად ხშირად იქნეს გააზრებული და წარმოდგენილი. ძალიან დიდ მადლობას ვუხდით მათ და მას და ეს ჩანაწერი არსებობს და ამ ჩანაწერს ვეცდებით, რომ ჩვენს წევრებსა და ასოცირებულ წევრებს შორის გავავრცელოთ. თუ არის კითხვები? ოღონდ კითხვები, რომლებიც Vous avez des მხოლოდ questions? უკავშირდება ამ საკითხს. გამარჯობა. ბოდინ გიხდით ქუჩიდან ვირთვები. ეს მომიწია გადაადგილა. პირველი კი. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ქალბატონებს არაჩვეულებრივი პრეზენტაციისთვის, ძალიან საინტერესო იყო. მე ვარ რუსუდანი, რუსლან ახვლედიანი, მუშაობ თავდაცვის სამინისტროში. ფსიქოფიზიკური რეაბილიტაციის ცენტრში და რეალურად მიწევს დაჭრილ სამხედროებთან ინდივიდუალური და ჯგუფური თერაპიების პროცესის გაწყობა. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს თუ ამ რაიმე გამოცდილება ან რჩევა იმასთან დაკავშირებით. მე მესმის, რომ ტრავმა ხანდაზმულია და რაღაცნაირად თუ არ დამუშავდა ეს გარკვეული როგორც თქვა, რაღაც ადაპტაციური მექანიზმი სწავლობს ადამიანის ფსიქიკაში და შეიძლება აბსოლუტურად ესეთი ერთი მიმართულებით სწავიდეს ინდივიდის ცხოვრება, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაქვს კონკრეტული კითხვა. მაგალითად, სამინისტროს აქვს ესეთი ბენეფიტები დაჭრილ სამხედროებთან, რომლებიც ამპუტირებულები არიან, ან სხვადასხვა დაზიანებების მქონე აქვს ხანგრძლივი სამკურნალო შვებულების სტატუსი. ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანები ირიცხებიან ჯარში, აქვთ აქტიური არა, უკაცრავად სამხედრო სტატუსი, თუმცა აქტიურად არ ფუნქციონირებენ. არც კი დადიან სამხედრო ნაწილში. ფსიქოლოგიას, ფსიქიკურ ცხოვრებას. ჯარისკაცის ფსიქიკურ ცხოვრებას. თუ ეს ეხება სახელმწიფო პროგრამას რაიმე. არა, ჯარისკაცის ფსიქიკურ ცხოვრებას. უშუალოდ ჯარში არის ესეთი მიმართულება, რომელსაც ქვია ხანგრძლივი სამკურნალო შვებულება და ამ შვებულებაში სამხედროები, რომლებმაც მიიღეს დაზიანებები, რომლებმაც დანაკარგი ან ტრამული გამოცდილებები, აქვთ გარკვეული ბენეფიტები, ხელფასი ერიცხება და უნარჩუნდება იგივე სტატუსით, იგივე რაღაცა გამოცდილებებით, როგორც ჩვეულებრივ აქტიურ სამხედროებს, მაგრამ სრულიად გათავისუფლებული არიან ყოველდღიური აქტიური სამხედრო ცხოვრებისაგან. ესეთი დაყენება. ოღონდ ეს ხდება ომის მერე, შეიძლება ცოტა უფრო ადრეც, ავღანეთის გამოცდილებები. არის დაახლოებით არა, უნდა შეგაწყვეტინოთ, არა. გამისვით კითხვა, იმიტომ რომ ჩვენი დრო ლიმიტირებულია. კი, მაინტერესებს ხანგრძლივი სამკურნალო შვებულების, ხანგრძლივი ტრავმის შემთხვევაში როგორ ხდება, რამდენად ქონია გამოცდილება, ან როგორ ხედავს ამ შემთხვევაში განკურნების გამოსავალს მაშინ, როცა მეორეს მხრივ ამ ადამიანებს აქვთ ბენეფიტები ხელფასის სახით, ყოველდღიური ხელფასის სახით, უნარჩუნებს ხოლმე სამხედრო წოდებას. ეს კარგია თუ არა, ეს ხანგრძლივი შვებულება, ეს ვკითხო? ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ხელის შემშლელი. ან რა შეიძლება იყოს დამხმარე ამ შემთხვევაში, რომ ტრამული გამოცდილება დამუშავდეს სხვანაირად, იმიტომ რომ ესენი კომფორტში არიან. ხანგრძლივი შვებულება კომფორტში არ უნდა იყვნენ, ანუ თქვენი კითხვა არის. Qu'est-ce qui se passe? Mais parce que pas très bien compris sa question. Il faut que oui, თუ შეიძლება მე მაინტერესებს რასაც თქვენ, მაგრამ ხანგრძლივი შვებულება ხელფასიც უნარჩუნდებათ, სამხედრო სამსახურში იწერებიან, მაგრამ არ არის ვალდებულება რომ მონაწილეობა აქტიურად მიიღონ და კითხვა თქვენი რა მდგომარეობს? კითხვა მდგომარეობს ამ შემთხვევაში, ხანდაზმულია ტრავმა. ეს რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში გამოსავალი, როგორც ტრავმის დამუშავება. მათ აქვს ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის ხელმისაწვდომობა, თუმცა დიდად ეწინააღმდეგებიან ამას, იმიტომ რომ მეორეს მხრივ შეიძლება ეს იყოს კომფორტის ზონა. როდესაც ხანდაზმულია, როცა დიდი ხნის არის ეს, ესე იგი ისინი დიდი ხნის წინ მოხდა და მათ ყველაფერი უნარჩუნდებათ. გასაგებია, ახლა კი, 13-15 წელია დაახლოებით ესეთი. გასაგებია, კი. Oui, j'ai juste une question parce qu'au début j'ai pas très bien compris. Ça va? Allô? Je ne trouve pas votre image. Oui. La dame, elle travaille dans le ministère de la Défense. Oui. Elle travaille beaucoup avec les soldats qui sont blessés
et les vétérans aussi. Oui. Et là, une question, c'est-à-dire, on offre à ces soldats le congé très, très prolongé, leur salaire et tous les bénéfices de l'État sont gardés. Ils ne sont pas obligés d'être fonctionnels, opérationnels dans l'armée, mais le trauma peut être très ancien, par exemple, Bien sûr. dater de 13-15 ans. Et Oui. qu'est-ce qu'on peut proposer à ces soldats qui ne sont pas traumatisés il y a 6 mois ou une année ou même 2, mais qui étaient traumatisés, par exemple, il y a 10-13 ans auparavant et qui sont dans le confort, c'est-à-dire le salaire est gardé, tout Oui. est gardé, Mais c'est pas mais, suffisant, bien sûr. pardon? Mais c'est pas suffisant. C'est pas parce qu'il y a le confort matériel Oui, que c'est c'est ça. suffisant. Non, mais c'est Oui, très important parce que évidemment que j'avais dit au début que oui, des questions matérielles c'était important, mais pour certains ils ont les questions matérielles, hein. Mais justement, même s'ils sont protégés pour le matériel, évidemment, dans la théorie du trauma, on sait que pour qu'il y ait trauma, il faut qu'il y ait au moins 2 événements pour que ça fasse traumatisme. On l'a vu dans ce cas, puisque c'était le traumatisme initial de l'enfance. Pour d'autres, c'est pas forcément de l'enfance, mais un autre événement de guerre et le deuxième vient comme faire exploser le premier qui était contenu. Et donc, je crois que c'est vraiment indispensable de proposer, de continuer le travail psychique d'élaboration pour trouver les liens, en fait, parce qu'il y a la déliaison, c'est la coupure des liens, même psychiques, pour arriver à comprendre qu'il y a des choses qui, si elles sont difficilement euh, vivables aujourd'hui, c'est qu'il y a des liens forcément avec le passé. Quand même, avec le passé, ou ça ne veut pas dire qu'ils sont fautifs, hein, mais d'essayer de leur faire comprendre des états, des situations qui ont été très difficiles pour eux et qui ne sont peut-être pas complètement assimilés dans leur vie. ძალიან ვეღარ ხედავთ დიახ თქვენს კითხვას რომ გავცე პასუხი ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ყველა ის კომფორტი და ის რაც მათ უნარჩუნდებათ მართლაც მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი იმიტომ რომ აუცილებლად მათ ყოველთვის უნდა შევთავაზოთ რომ ფსიქიკური სამუშაო, ხანგრძლივი და რთული ფსიქიკური სამუშაო გასწიონ ამ ტრამვის გადასამუშავებლად, რადგანაც ტრავმატიზმი ნიშნავს განკავშირებას, ესე იგი, რაღაც კავშირების რღვევას ფსიქიკურ ცხოვრებაში და ეს კავშირები კვლავ რომ მოიძებნოს, მით უმეტეს როგორც თქვენ ახსენეთ აი ამ ხანდაზმულობიდან სწორედ გამომდინარე და ამავე დროს ტრავმატიზმი გულისხმობს ყოველთვის ორ მოვლენას, რაც არ უნდა ძველი იყოს, ტრავმა მაინც ახალია პირველად ტრავმასთან შედარებით. ესე იგი, ტრავმატიზმის ფსიქოანალიტიკური თეორია გულისხმობს იმას, რომ იყო ბავშვობაში რაღაც ტრავმირებელი და მერე იყო მეორე მოვლენა და აი ამ ორმა მოვლენამ ერთად გამოიწვია ფსიქოტრაუმა. ანუ გარკვეული თვალსაზრისით, როგორც აი ამ ჯარისკაცის შემთხვევაში ერთი დაკავშირებული ბავშვობასთან, მამასთან, დედასთან, მეორე დაკავშირებული კიდე რაღაც მოვლენასთან ჯარში და მერე უკვე ამ აფეთქებასთან, რომელიც მას ასეთ ზიმეჭირებას აყენებს. და მიუხედავად ხანდაზმულობის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გარკვეული თვალსაზრისით ტრავმა ყოველთვის ხანდაზმულია, იმიტომ რომ ბავშვობასთან არის მაინც დაკავშირებული და ეს ფსიქიკურ სამუშაო უნდა. თუ შეიძლება რაღაცა დავაზუსტებ თუ შეიძლება. მე მესმის რომ არამხოლოდ პირდაპირ გზარითაც აი ამას შევთავაზოთ რომ ფსიქიკური ცხოვრების შექმნა, ანუ ფსიქიკური ცხოვრების ინტეგრაცია მოხდეს, ფსიქიკის ინტეგრაცია და ეხლა უნდა იმუშაო ამაზე. ანუ საქმე რაშია იცით რომ ეს ადამიანები მე იმასაც ვეთანხმები რომ მათ უნდა ბევრი კომფორტი მივცეთ აბსოლუტურად, მაგრამ ამ ადამიანებს რაღაცა პერიოდის განმავლობაში შექმნათ ისეთი პატერნი რომ აი რაც ჭირდებათ ყველაფერი უკმაყოფილდება და მე აქვს ამრიდებლობა აღარ უნდათ თითქოს ეს რომ ზედმეტი ძალისხმევა დაწიონ თუნდაც იმაზე რომ ფსიქიკური დისკომფორტი qui peut on oui, elle parle, vous savez, Anaïté, elle a une hypothèse que parce que ces soldats sont dans le confort, après ils ne veulent pas faire des efforts, un peu travailler sur ce trauma, etc. Il y a une résiliation, une sorte de
de stagnation de leur vie psychosociale. ანუ თქვენ ლაპარაკობთ გარკვეულ სტაგნაციაზე მათი ფსიქოსოციალური ცხოვრების აი ამ მინიმალური საშუალების დაკმაყოფილების ფონზე. კი ბატონო. Pour certains, si c'est suffisant, si l'assurance matérielle est suffisante pour qu'ils tiennent dans leur vie, on ne peut pas les obliger. Donc voilà, et tant mieux pour eux. Hein. C'est pour ça que je disais au tout début, ce n'est pas le même travail qu'avec ceux qui viennent nous voir à notre cabinet. Ce n'est pas tout à fait le même travail. Parce que de ceux-là ont déjà compris qu'il y a peut-être des choses qui se répètent. Si pour eux c'est suffisant, je crois qu'on ne peut pas forcer les gens. Et c'est pour ça que je disais qu'il faut aussi accepter que c'est un travail court, c'est une prise en charge d'urgence. Mais si le besoin se fait sentir, ils reviendront parce que l'important, c'est d'avoir montré qu'il y a une ouverture possible dans le travail, de la pensée et de la liaison. J'ai le cas d'un patient qui vient me voir là à mon cabinet. C'est un monsieur qui a 65 ans maintenant, qui a été pendant 20 ans un très grand reporter de guerre, très connu, et il est depuis plus de 20 ans maintenant un très grand réalisateur et producteur, connu, beaucoup de prix, etc. Et un jour, en fait, 20 ans après, il est tombé en dépression, mais grave, une dépression profonde. Et c'est après ça qu'on me l'a, c'était pas l'hôpital militaire, mais bref, c'est une amie psychiatre qui l'avait rencontré, qui me l'a adressé. Maintenant, ça fait 5 ans qu'il vient, cet homme. Ça fait 5 ans qu'il vient et il est dans c'est pour dire l'après-coup peut être extrêmement long parfois. Hein. Ça, 20 ans après, il y a quelque chose qui s'est effondré et c'est tout un travail aujourd'hui d'articulation avec beaucoup d'aspects différents de sa vie qui montre qu'est-ce qui l'avait amené à être reporter de guerre, à vivre et supporter des choses horribles qu'il a vécues et qui se reproduisaient plus ou moins qui se reproduisent plus ou moins dans sa vie personnelle aujourd'hui. ანუ ცხადია კაბინეტში ცხადია კაბინეტში მუშაობა პაციენტთან სულად განსხვავებული სპეციფიკის არის და მეორეს მხრივ თუ კი ეს ადამიანები კმაყოფილი არიან იმ მინიმუმით თუ იმ ბენეფიტებით რომლებიც მათ აქვთ ჩვენ ცხადია არ გვაქვს უფლება და არც საჭიროა რომ დავაძალოთ ადამიანებს ვერ დავაძალებთ ვერ ვაიძულებთ რომ მათ რაიმე ფსიქიკური სამუშაო აწარმოონ და ამიტომ რაღაც თვალსაზრისით მართლა თუ ეს მათი ინიციატივა არ არის ჩვენ იმაზე მეც ვერ ვიზამთ ვიდრე გვევალება და მე შემიძლია მაგალითად ერთი მაგალითი მოგიყვანოთ რომ მე მყავს პაციენტი რომელიც უკვე 5 წელია ჩემთან კურნალობს ესე იგი ფსიქოანალიზ გადის პირად ანალიზ კაბინეტში და არა ინსტიტუციაში ეს არის ყოფილი ეხლა 65 წლის არის ეს არის ყოფილი ომის რეპორტიორი რომელსაც მოუწია ძალიან რთულ და ცხელ წერტილებში გადაღებების და ჟურნალისტური საქმიანობის წარმოება და ამის შემდეგ ის ხდება რეჟისორი ძალიან ცნობილი და პროდიუსერი იგივე მიმართულებით ომის და მის ცხოვრებაში როცა ის ომის რეპორტიორი მოხდა მატრანვირებელი მოვლენა და მხოლოდ 20 წლის შემდეგ მან განავითარა მძიმე დეპრესია და ჩემმა კოლეგა ფსიქიატრმა გადმოვა მისამართა ის ჩემთან რომ მას გაევლო ანალიზი და ამის შემდეგ ჩვენ მე მომიწია მასთან მემუშავა მის პირად ცხოვრებაზე და იმაზე თუ რატომ აირჩია მან ომის რეპორტიორობა რატომ აირჩია მან აეტანა და ენახა მთელი ეს ესე იგი არაადამიანური სცენები რომლებიც ამ პროფესიის შეწყვეტიდან 20 წლის შემდეგ საკუთარ თავში უნდა გადაეტანა როგორც დეპრესია ესე იგი ეტანჯა უკვე თვითონ და ეს ისეთ სუბიექტურ საკითხად ცხადია ასეთ სამუშაოს მასიურად ჩვენ ადამიანებს ვერ წვევს და საქართველოს რამდენად შესაძლებელი თუმცა მესმის თქვენი კითხვა კიდევ ხომ არ არის კითხვა მადლობა დიდი მადლობა გიგა თუ შეიძლება ერთი შეკითხვაც ისმის ჩემი ხმა დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენს და ქალბატონ ანაჰიც ჩემი შეკითხვა არის შემდეგი ჩვენ ვისაუბრეთ სხეულის ნაწილების დანაკარგზე
ესეთ შეკითხვა მაქვს, როდესაც სხეულის ნაწილი იკარგება და მისი აღდგენა ხდება იმპლანტებით და სხვადასხვა ხელოვნური საშუალებებით. და ფიზიკურად ეს ვთქვათ, ფიზიკური თვალით ჩვენ ხედავს ადამიანი, რომ ჩანაცვლებულია იმპლანტით, მაგრამ ფიზიკურად შეგრძნების დონეზე ვერ აღწევს. Am დროს რა ხდება ფსიქიკაში, აი ამ საკითხზე რო გითხრას. Juste une question sur la perte réelle de la partie du corps. Et après, elle pose une question non seulement de de ce vide dans le miroir, de ce manque réel dans le miroir que le sujet peut apercevoir dans le miroir, mais quand il y a la restauration artificielle par les prothèses, par les implants du membre, qu'est-ce qui se passe dans ce cas-là? Et quand au niveau de sentiment, il y a encore cette perte, mais au niveau imaginaire et visuel, le sujet voit le membre à sa place. C'est une question très intéressante, mais je pense qu'il faudrait un peu de temps pour ça. J'ai écrit là-dessus d'ailleurs, hein, j'ai donné un séminaire là-dessus aussi. Enfin, on peut faire, si vous voulez, une séance là-dessus. Parce que j'ai travaillé sur cette question, évidemment, quand la prothèse vient remplacer le membre manquant, comment ils le vivent après? Qu'est-ce qui est en jeu? Donc, c'est assez complexe et je vous propose, on peut refaire une séance là-dessus si vous voulez pour continuer. Mais ce qui est en jeu, juste pour répondre quand même un tout petit peu là, c'est qu'à chaque fois, au début en tout cas, c'est justement l'horreur de cette perte réelle. Il ne faut pas oublier que ça les plonge dans une dépendance complète aussi. C'est-à-dire qu'au début, c'est cette dépendance archaïque du tout petit, hein, qui ne peut plus, au début, ils sont opérés, enfin, surtout pour les paralysés, mais pour les amputés, pendant longtemps, la toilette de leur corps est faite par les autres. Ils ne peuvent pas marcher, ils ne peuvent pas vraiment même... donc, cette violence archaïque, elle vient les toucher de plein fouet. Donc, c'est vraiment quelque chose de très important. C'est au départ cette perte-là dont il s'agit. Ensuite, je pense que sa question, c'est la douleur du membre fantôme et des progrès technologiques. Je peux vous proposer une prochaine séance là-dessus, si vous voulez. იცით რა, თქვენი შეკითხვა ძალიან საინტერესოა და მე ამ საკითხებზე სტატიები მაქვს გამოქვეყნებული და სემინარს უძღვებოდი სწორედ რეალურ სხეულის ნაწილის დანაკარგზე და მერე პროთეზირებაზე და აღდგენაზე სწორედ და შეგვიძლია თუ თქვენ გაინტერესებთ ეს საკითხი ცალკე სემინარი ჩვენს ასოციაციაში მიუძღვნათ ამ საკითხს ორგანოს დანაკლისისა და მისი რესტავრაციის საკითხს და აქ შეიძლება უბრალოდ დამატებით ითქვას, რომ თავიდან, როდესაც ეს ადამიანები კარგავენ სხეულის ნაწილს, ეს არის ნამდვილი ოღონდ, ესე იგი, თავზარდამცემი რამ მათთვის და ისინი ამ დროს იმყოფებიან დამოკიდებულების დეპენდანს, ანუ არა მიჯაჭვულობის, არამედ სხვაზე დამოკიდებულების არქაულ მდგომარეობაში, ტუალეტის ჩვევების, სიარული, ყველაფერი გულისხმობს უმწეობის მდგომარეობის და უმწეობის პირველადი მდგომარეობის ძალადობას განცდილს აქ ამჟამად და ხელმეორედ რეაქტუალიზირებულს. და ნუ არსებობს ფანტომური განცდები და დღეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომლებიც ამ ფანტომური ტკივილების ტანჯვისაგან ათავისუფლებენ პაციენტს და მოკლედ ეს არის საკითხი, რომელზეც შეგვიძლია შემდეგ სემინარზე ვისაუბროთ როგორც ცალკე აღებულ საკითხს. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იქნება ეს სემინარი. Abbiamo vous pouvez prendre en question comment vous pensez? Ah, vous avez Oui, je peux prendre 5 minutes après, on m'attend après, mais on va prendre 5 minutes encore, on va prendre une ou deux questions. Tout ce soir, qui est roi Mararis, qui toi? Tiga თუ რა წარეს რამეს მირჩევს, სადაც შემიძლია გავეცნო ამ სტატიებს, რომელიც უკვე გამოქვეყნებულია. J'ai une question
Oui. Quelles sont les représentations possibles au niveau de l'image du corps de cette perte réelle, par exemple, dans des rêves, dans des fantasmes? Est-ce qu'il y a des rêves particuliers qui concernent quel est le corps, le statut du corps imaginaire après que le corps réel est affecté par cette mutilation? Surtout, comment ça se voit dans dans les déformations psychiques du patient? Ჩემი კითხვა რომ აი ეს სხეულის რეალური დანაკარგი როგორ არის რეპრეზენტირებული სხეულის წარმოსახვით და ფსიქიკურ ხატში, მაგალითად სიზმრებში, ოცნებებში, ფანტაზმატიკურ აქტივობაში პაციენტთან, რა ემართება სხეულის ფსიქიკურ ხატს და მის სტატუსს და ძალიან საინტერესოა. პაციენტის სიზმრებში თუ ჩანს ესე იგი როგორ გარდაწყდება? On pourra y revenir, ça aussi, dans le prochain, C'est dans la vraiment la prochaine question séance, si vous voulez. cruciale. Oui, c'est important. Alors, évidemment, il y a les rêves Quand le réel est traité par répétitifs. l'image. Dans le trauma, il y a les rêves répétitifs pour ceux qui ont perdu leur mobilité, c'est-à-dire soit ils sont dans un fauteuil roulant, même s'ils n'ont pas perdu un morceau de leur corps, ou ceux qui ont perdu un morceau de leur corps. Chaque cas est singulier, mais il y a la répétition dans les cauchemars hein, qui reviennent. C'est l'une des particularités des traumatisés. C'est que ça se répète ce qu'ils ont perdu et la crainte se répète dans le cauchemar. Mais il y a plusieurs lectures de ça possibles. Hein. Freud disait que l'une des tentatives avec la répétition dans les traumas, c'était comme pour tenter de maîtriser ce qui était arrivé, comme si on pouvait changer quelque chose. Il y a ce fantasme-là. Le psychiatre essaie de revenir sur la place de la scène pour... Voilà, initial en fait. Bon, et il y a ça, et puis il y a quand même tous les changements que ça apporte. Et là-dessus, ça sera peut-être un peu moins long qu'aujourd'hui, mais je peux vous présenter à travers deux cas aussi quelque chose. Nous allons distribuer l'enregistrement pour ceux qui n'étaient pas aujourd'hui et ils vont pour avoir la suite. Oui, je pense que ça sera intéressant de faire une continuité comme ça, justement, oui. Est-ce que tu veux qu'on regarde une date maintenant? Merci, Nina. Je propose, je ne sais pas si tu m'entends. Oui. Oui, j'entends. Pour la date, on n'entend plus Giga, mais je crois que c'est bloqué côté Giga. Oui, il n'y a pas de images. Oui, ça. Il va rejoindre, je pense. Oui. Vous parlez français, c'est bien. Un peu. Nous parlons tout français, mais c'est un peu. Ce n'est pas parfait, mais nous comprenons. Comprenons. Je vais proposer une date. Oui. Le 8 juillet, je ne sais pas si vous pouvez. Moi, je peux le 8 juillet, je ne peux pas avant. 8 juillet? Oui. Je vais trouver maintenant le programme de voilà. Oui, Anaïd, je m'excuse, c'était mon portable. J'étais connecté. J'ai fait la connexion entre l'ordinateur et le portable. Et après, le portable était déchargé, mais mon fils, il pas me de sauve. problème. Je disais, je propose une date qui serait le... Est-ce que le 8 juillet, c'est possible pour vous? Tu m'entends? Oui, oui. Oui, oui. Ok, donc on peut dire même heure. Nous allons construire le passe et se revenir après septembre.
les séminaires que vous faites, Trini, que nous voudrions mettre ça dans le programme pour ceux qui se forment en analyse aujourd'hui Oui, dans notre association, pour que ça soit un peu intégré dans oui, très bien. dans l'espace études, entre guillemets, version aujourd'hui. Là, on va, ceux qui sont en formation et qui sont plus actifs dans l'association vont écouter votre enregistrement et après, nous allons les proposer déjà dans le programme renouvelé votre séminaire en septembre ou octobre. Oui, on va regarder. Peut-être que là, on va pour continuer cette Allô? question d'aujourd'hui, le 8 juillet, avec justement le membre fantôme, on va dire, pour aller vite. Et puis après, on regardera ensemble pour proposer un programme pour l'année prochaine, à inscrire Oui. même dans la brochure d'espace analytique. Oui. Oui, oui. Justement, à la place de 8 juillet, ce séminaire, continuation en automne, si vous voulez. Sinon, Ah, on peut fixer 8 juillet, bien sûr. tu préfères qu'on le fasse en septembre-octobre? Georgi, nu tamash, J'ai pas Oui, oui, compris. c'est ça ce que je pensais. Parce qu'il y D'accord. aura, Ok. Il y aura plus de monde, c'est ça aussi, peut-être? oui, oui, D'accord. Donc, pour reprendre en septembre. d'accord, Pardon? on reprendra en septembre. Donc, on ne fait pas les 8 juillet. Et vous pouvez nous proposer la date et on va intégrer ce séminaire dans le programme, aussi que le Ok, séminaire qui a eu lieu aujourd'hui au niveau d'enregistrement. d'accord. ანუ დღევანდელი სემინარს გაუგზავნით მათ, ვინც არ მოისმინა, თუ ვერ მოისმინა და აი ამ ამპუტაციაზე და რეალურ ნაწილებზე, სხეულის რეალურ ნაწილების დანაკარგზე გავაკეთებთ სემინარს. მან შემომთავაზა 8 ივლისი, მაგრამ მეუთხე რომ ჯობია სექტემბრიდან, რომ ჩვენი ასოციაციის განახლებული პროგრამის ნაწილი გახდეს ეს სემინარი, ჯობია. ვიდრე რაღაც საზაფხულო სკოლა ფსიქოანალიზის თუ რაღაც. Est-ce qu'on peut Oui. dire le 23 septembre, par exemple, pour la reprise? C'est pas trop tôt Oui, pour vous? oui, oui, 23 septembre. 23 septembre. Non, pas du tout. Non, Ok. c'est la Donc, rentrée, je garde la même heure. tout est en forme. Oui, la même heure. Oui, à 18h de Paris. Voilà, 20 heures pour vous. Hmm. Oui, Ok, on fait ça. oui. ესე იგი, 23 სექტემბერს 18 საათზე 8 ივლისის ნაცვლად გავაგრძელებთ ამ საკითხზე საუბარს. Ok, et puis si tu veux, on regardera Merci ensemble peut-être deux, beaucoup. trois autres questions, thèmes à rajouter, mais là, je dois y aller. Oui. Merci. Merci beaucoup, Anaïs. Merci à vous. Très, très. Il est tard Anaïs, pour vous. Je sais que c'est toujours on, courageux. Merci. Mhm. Non, Ça au coupe revoir et beaucoup. bon été, bonnes vacances quand même. Oui, oui, C'est oui. très important de On va en se prendre, bien reposer. sûr. Oui, absolument. Bon, et puis j'espère qu'on se verra en Géorgie ou en Arménie. On va organiser ça. À très bientôt. Bon été à vous tous. Au revoir. Merci, merci. Au revoir. დიდი მადლობა. Au revoir. მადლობა ძალიან დიდი. Au revoir. Merci.